O geselmebit. Საერთოდ დღეს ფიქრობდი აი ასეთი ტიპის შეხვედრების მიზანი რა შეიძლება იყოს. ჩემ განწყობას გეტყვით, რომ მე თქვათ ასეთი შეხვედრებზე არ მოვდივარ იმისათვის, რომ რაღაც ლექცია ჩავატარო აკადემიური თვალსაზრისით. ხანდახან თქვათ ეძლევა ხოლმე ესეთი ფორმატს, მაგრამ არ მინდა იყოს ლექცია ლექციისათვის, ლექცია მხოლოდ ინტელექტუალური შემეცნებისათვის. თუნდაც ეს ღრმა თეოლოგიურ საკითხებს ეხებოდეს. ძალიან მნიშვნელოვანია თეოლოგიური თემები, როგორც ასეთი. თეოლოგია მით უმეტეს როცა გადაჯაჭულია ჩვენს რეალობასთან, ყოფასთან, ყოველდღიურობასთან, ისტორიასთან, სახელმწიფოებრიობასთან. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. მაგრამ მეორე მხრივ, როცა სულიერ თემებს ვეხებით, სულიერ თემებს აუცილებლად აქვს ყველაზე მთავარი დანიშნულება. ეს არის მისი პრაქტიკული მნიშვნელობა თითოეული ჩვენგანის სიცოცხლეში, გულისხმობ მარადიულ სიცოცხლეს, თითოეული ჩვენგანის მარადიულ ხვედრში. ჩვენ ისედაც ძალიან ბევრ დროს ვკარგავთ. ისედაც ძალიან ბევრ დროს ვკარგავთ ჩვენი ხშირად უბრალოდ არასერიოზული მიდგომებით საკუთარი სიცოცხლისადმი, საკუთარი არსებობისადმი, საკუთარი უნიკალური არსებობისადმი. ჩვენ ერთხელ დავიბადეთ ამ სამყაროში და აღარ განმეორდებით არასოდეს და შესაძლებლობაც რომ გავაკეთოთ არჩევანი სად ვიყოთ მარადისობაში, ვისთან ვიყოთ უბრალოდ მარადისობაში, ეს შესაძლებლობა მხოლოდ აქ ამ სამყაროში გვეძლევა. და კიდევ ვიმეორებ, დრო ძალიან ცოტა გვაქვს. ახალგაზრდებს ეს ნაკლებად აქვს ამის განცდა. ხშირად ვამბობ ხოლმე ამას ამ ბოლო პერიოდში. ადამიანს ასაკირაც მეტად და მეტად ემატება, გრძნობს, რომ ძალიან ბევრი წლები მას უბრალოდ გაუფრინდა, ისე რომ შეიძლება ითქვას, რომ არც უცხოურია. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ რომ მიუახლოვდებით იმ ხას, როცა იმ ზღვარს, როცა მარადისობაში გადავალთ, აღმოვაჩენთ, რომ მხოლოდ იმას ჰქონდა მნიშვნელობა, იმ წუთებს, იმ წამებს, კი ბატონო, იმ დღეებს თუნდაც და წლებს, როდესაც მე ვცხოვრობდი ისე, რომ ვითვალისწინებდი სწორედ აი ამ მთავარ ცხოვრების საზრის და მიზანს. და ეს ცხოვრება, თქვათ, ტყულად გაფლანგული ცხოვრება, ტყულად გაფლანგული ჩვენი სიცოცხლე, განსაკუთრებულად ახალგაზრდულ წლებში გროვდება ესეთი ტყუილ უბრალოდ ნაცხოვრები, მით უმეტეს ვისაც თავიდანვე არ ქონია სარწმუნოებრივი ცხოვრება, როგორც მაგალითად მე არ მქონდა ეს, ну, ობიექტური მიზეზების გამო, მაგრამ მაინც. და ეს ტკივილიანი არის, ამ ტკივილს იწვევს ეს გახსენება. ხშირად მიფიქრია ხოლმე, რომ რამდენი წელი მაქვს დაკარგული საერთოდ უაზროდ. საერთოდ უაზროდ. მაგრამ არანაკლებ უფრო მეტად ტკივნეულია ის, როდესაც ჩვენ ვიხსენებთ, რომ მას შემდეგ, რაც მორწმუნენი გავხდით, აი მერე რო უკარგავთ დროს. და კიდევ უფრო ტკივნეულია ის, რომ გარკვეული გამოცდილება რომ მივიღეთ სულიერ ცხოვრებაში და მაინც რო უკარგავთ დროს. და კიდევ უფრო ტკივნეულია, ხა ჩემ თავზე ვიტყვი, როცა სასულიერო პირი ხდები და სასულიერო პირობაში გაქვს ბევრი დრო დაკარგული, ძალიან ბევრი დრო დაკარგული. და როცა ეს პრობლემა ხშირად, აი შეიძლება ითქვას, დღემდე გრძელდება. ასე რომ ფიქრობდი, რომ აი რისთვის მივდივარ მე, თქვათ, დღეს იქ, რომ თქვათ 2 საათი ვიქნები და ეს 2 საათი ნუ თუ კიდევ უნდა დაიკარგოს. უბრალოდ ვისაუბროთ, უბრალოდ თქვათ საინტერესოა ხა, რო არ გაინტერესებდა, თქო არ მოხვიდოდით და მეც მაინტერესებს ხა. პრინციპში მე სხვა არაფერი არ მაინტერესებს გარდა თეოლოგიის. ხო და ესე იგი ფიქრობდი, რომ აი რისთვის მივდივარ. ხო, და ძალიან მინდა, რომ ყოველი შეხვედრა, მე ვცდილობ ამას ყოველი შეხვედრაზე, ხო, უბრალოდ ამისას აქცენტირებას ვაკეთებ, ყოველი შეხვედრა პრაქტიკული თვალსაზრისით იყოს მნიშვნელოვანი თითოეული ჩვენგანისათვის. აქედან რო წავალთ,
ჩვენ სულიერ ცხოვრებას მეტი მოტივაცია ქონდეს. სულიერი ცხოვრების პრაქტიკას მეტი მოტივაცია, მეტად ვიყოთ მოტივირებული სულიერი ცხოვრების პრაქტიკაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი წაღალმე შემთხვევით არ ავთქვი, როცა დავინახე ეს ბანერი, აი იონო კროპირი ამბობს თუ არ ვწდები, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, რომელიღაც დიდი მამა ამბობს, წმინდა წერილს უბრალოდ სახარებას დადებულს, რომ შეხედავ, რომც არ გადაშალო, უკვე ის განწყობას ბადებს, ისე როგორც ტაზარი ბადებს განწყობას, ხატი ბადებს განწყობას, ხო? ანუ ეს ლოცვითი განწყობა იბადება. ეს და აი ასევეა ზუსტად, ხო? აი შეხედავ თქვათ ამ დიდებულ ეს წარმოსახვაა ჩვენი როგორი შეიძლება და ყოფილიყო წმინდა გრიგოლი. და ეს განწყობას ბადებს, ეს განწყობა იწევს სურვილს ნორმალურ შემთხვევაში არა ინტელექტუალური კვლევისა, თქვათ, რაიმე საკითხის, არამედ სიღრმეში ჩასულისა, გარინდებისა, მყუდროებისა, რასაც ისიქია ქვია, აი ეს ისიქია, რატო თუნდაც ნახეთ რა საინტერესო ფაქტია. ისიქია, ისიქაზმი, ეს არის გავრცელებული ტერმინი ღვთისმეტყველებაში და ქართულ ენაში მას შეესაბამება ალბათ მყუდროება, ალბათ, ალბათ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენს ყოველდღიურ სულიერი ცხოვრების პრაქტიკაში ეს დაკარგული გვაქვს ეს სიტყვა. ხანდახან ვიყენებთ ამას ისეთი ინტენსიობით, ისეთი აქტიურობით არ ვიყენებთ, მაგალითად როგორც ბერძენი ღვთისმეტყველები იყენებენ ამას, იმ თანამედროვე ღვთისმეტყველები მათ შორის. და ეს კიდევ ერთ პრობლემაზე მეტყველებს, რომ ჩვენთვის ეს საკუთარ თავში ჩაღმავება, იქ მყუდროება და მდუმარე ტყოფნა საკუთარ საუნჯეში, რომელსაც უფალი მიგვანიშნებს, რომ იქ შედითო და იქ იყავით. აი ეს პრაქტიკა, ეს პრაქტიკა ჩვენთვის თითქოს უცხოა. ჩვენ სულიერ ცხოვრებაში ამას თითქოს მეორე ხარისხოვანი მნიშვნელობა აქვს. უფრო პირველად იმ მნიშვნელობა აქვს გარეგან რიტუალურ მხარეს და თეორიულ თეოლოგიას. ასე თუ ისეა, ვეცადოთ, რომ ვისაუბროთ ჩვენი სათქმელი ვთქვათ და ისიც გავითვალისწინოთ, რაზეც ახლა ჩემი განწყობა მაიძულებდა თქვენს წინაშე მესაუბრა. რატომ გადავწყვიტეთ, რომ ეს ორი პიროვნება დაგვეკავშირებინა ერთმანეთთან? ორივე ძალიან დიდი, გრიგოლ ხანძთელი და იოსებ ბისიქასტი. თუ ვიტყვით, რომ ცით ჩვენ კაცო გრიგოლ ხანძთელი ვიცით, მაგრამ იოსებ ბისიქასტი არ ვიცით და რაღაც ეს თქვათ, რაღაც ინტერეს ბადებს, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ნათქვამი, ამგვარად ნათქვამი არ იქნება სწორი და მართებული. მე ასე მგონია, რომ ჩვენ გრიგოლ ხანძთელის არ ვიცით. გაგახსენებთ, როდის იქნა ნაპოვნი გრიგოლ ხანძთელის, როდის გავიგეთ ამ პიროვნების შესახებ? ეს არის 19 საუკუნის მეორე ნახევარი და მისი კვლევა მეცნიერული ამ ნაწარმოების დაიწყო 20 საუკუნის დასაწყისში და სხვათა შორის იმ ადამიანის მიერ, რომელსაც ქართულ მეცნიერებაში დიდი ხვედრითი წილი აქვს, მაგრამ საკუთრივ ქრისტიანობაში ფიქრობ, რომ კარგი არაფერი გაუკეთებია. ანუ ის, რა ისე თქვა მინდა მე, რომ ის ადამიანი, რომელმაც მისი მეცნიერული კვლევა დაიწყო 20 საუკუნის დასაწყისში, 19-ში იპოვეს, როგორც გითხარით. 20 საუკუნის დასაწყისში, ვინც მისი კვლევა დაიწყო, ის ვერ გამოიკვლევდა ისე, როგორც წმინდან შეესაბამება, იმ წმინდანს, რომელმაც ფაქტობრივად საქართველოს იმ სახით და იმ დიდებით და იმ პატივით და იმ ღირსებით შექმნა, როგორცაც ჩვენ ვიცნობთ. და ესე იგი, რისი თქმა მინდა, რომ და 20 საუკუნე სულ ახლახან იყო. ანუ ფაქტობრივად გრიგოლი მოღვაწეობდა მე-19 საუკუნების მიჯნაზე და 20 საუკუნეში იწყება მისი კვლევა და ისიც არ იწყება, ისე იწყება რა კვლევა, ეს მეცნიერული კუთხით, რომელსაც არ აქვს კავშირი თავად წმინდანის ფენომენთან, ვინ იყო გრიგოლ ხანძთელი. ეგ ერთი და მეორე, ჩვენ ყველა ვიცით, რომ ხა სკოლაში გვისწავლია გრიგოლ ხანძთელი და უმაღლეს სასწავლებლებშიც და თეოლოგიურ სასწავლებლებშიც სწავლობენ მას, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ როგორც წესი ამ ნაწარმოებს, გიორგი მერჩულეს ამ ნაწარმოებს უფრო მეტად განიხილავენ
ფილოლოგიური კუთხით. ანუ კვლავ არ განიხილავენ ისე, რომ აი თვითონ ის გრიგოლის წმინდანობის ფენომენი იქნას და მისი ესეთი მასშტაბური, თქვათ, ზემოქმედება ქვეყანაზე იქნას განხილული და წარმოჩენილი. ასე რომ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ გრიგოლ ხასტას არ ვიცნობდით დიდი ხნის განმავლობაში საქართველოში დაკარგული ქონდა, მისი არცეთი ნაწერი არ არის შემორჩენილი. არადა თვითონ მის ცხოვრებაშია ნახსენები, რომ ის წერდა თხუზულებებს, ის ადგენდა საგალობლებს. თუ სადმე არის, თქვათ, გაბნეული სხვა ნაწარმოებებში, არ ვიცით, მაგრამ ფაქტობრივად ჩვენ აი გრიგო ხანძთელის დაწერილია, ჩვენ ესეთ რამე არა გვაქვს. წარმოგიდგენია და არადა ყველა მეცნიერი, მე ვგულისხმობ, მათ შორის ურწმუნო მეცნიერები, რომლებსაც ეკლესიასთან კავშირი არ აქვთ, ყველა მეცნიერი ერთხმად აღიარებს, რომ არა გრიგო ხანძთელის, თამარის, დავითის და რუსთაველის დიდი საქართველო არ იარსებებდა უბრალოდ. და მიუხედავად ამისა, ჩვენ ამ პიროვნებას არ ვიცნობდით, დღესაც, თქვათ, ფილოლოგიური კუთხით განვიხილავთ და აი როგორ მოახერხა, რა გააკეთა, ეს ჩვენთვის დღემდე არ არის ესე გახსნილი და არ არის ჩვენს მიერ შესწავლილი. და ანუ როცა ვამბობთ, რომ აი კი გრიგო ხანძთელი ვიცით, აი იოსებ ისკარიოტი ვიცით, ვინ იყო, მე ფიქრობ, ჩვენ ას გრიგო ხანძთელი არ ვიცით, არ ვიცოდი და არ ვიცით ვინ არის. რატო შევარჩიეთ ეს ორი პიროვნება, თქვათ? იმიტომ, რა თქმა უნდა, სუბიექტურია, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი პოზიცია და რა თქმა უნდა, თავს არავის არ ვახვევთ. შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ მათ ერთად განხილვა საერთოდ გაუგებარია, მაგრამ ჩვენ გარკვეული მოსაზრებით გავაკეთეთ ეს. და მე ვეცდები, თქვათ, საუბარში ჩემი პოზიცია დაგანახოთ, რატო დავაყენეთ ეს ორი პიროვნება ერთად, რატო ვთვლით საჭიროთ, რომ ეს ერთად უნდა წარმოჩინდეს, და მე რა უკვე თქვენი საქმეა, რამდენად ამას მიიღებს და რამდენად არ მიიღებს. ზოგადად პიროვნების როლზე მინდა ორი სიტყვა თქვა. პიროვნების როლი სამყაროს გლობალურ პროცესებში როგორ შეიძლება დავინახოთ? მე როდესაც სკოლაში ვსწავლობდი, იქ ხაზგასმით გვასწავლიდნენ ათეისტები, რომ პიროვნების როლი არის მეორადი. მთავარი არის საზოგადოებრივი ფორმაცია, მზაობა და საზოგადოება მერე ქმნის ამა თუ იმ პიროვნებას, რომელიც, რა თქმა უნდა, შორს არ არის ჭეშმარიტებისგან, რა თქმა უნდა. საზოგადოებაში იბადება ესა თუ ის პიროვნება, უბრალოდ აქცენტირებული იყო პიროვნების, აქცენტირებულად იყო პიროვნების როლი დამცრობილი. ეს თეორიულად, თორე პრაქტიკულად იყო განდიდება, ჩვენ ვიცით, ხო, ლენინის და ასეთი მარქსის და ასეთი ადამიანების პირდაპირ საღვთო ხოტბა დიდებას ასხავდნენ, თქვათ, იგივე რევოლუციის ბელაც ლენინის. და ეს პრაქტიკაში და თეორიულად პიროვნების როლი ძალიან დამცირებული იყო. მაგრამ ისტორიას თუ გადავხედავთ, ჩვენ არ შეგვიძლია, რომ თქვათ, რომ ეს უდაოდ ესე ჭეშმარიტებაა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ისტორიაში პიროვნების როლი როგორი დიდია, არა მარტო ქრისტიანობაში, არამედ ზოგადად პოლიტიკურ ისტორიაში. ძალიან მნიშვნელოვანი. და უბრალოდ, როცა თქვათ, რომელიმე პიროვნების მიერ გრანდიოზულ ნაყოფებს ხედავთ, რომელიმე პიროვნების მოღვაწეობის, რომელიც შეიძლება ძალიან მცირე პერიოდში გააკეთოს, მან აქ აშკარად მისტიკა ჩანს. ანუ აქ ჩანს, რომ ეს არ არის უბრალოდ რაღაცა გარეგნული, მატერიალური, თქვათ, სოციალური, მიზეშედეგობრივი ჯაჭვის შედეგად მიღებული რაღაც მოვლენა, არამედ აშკარად მისტიკური მხარე ახლავს აი ამას ყოველივეს. რაც შეეხება სულიერ ცხოვრებაში და თქვათ ადამიანების სამყაროს სულიერ განვითარებაში, გვახსენდება ფსალმუნებში ესეთი სიტყვები: და აღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია. ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ოხერხთ ერთი დავით აღმაშენებელი მოგცა ჩვენ ახლა, ხშირად გვითქვია ესე, ხო, ნუ ზოგს უთქვია, ახლა გააჩნია, ზოგს სხვა უთქვია, აღარ ვასახელებ რა პიროვნებებს ასახელებენ ხოლმე, მაგრამ ნახეთ როგორ არის, თუ ცოტათი მაინც გვაგნდობა წმინდა წერილის: აღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემისა. ანუ დავითი ახმოვანებს როგორ წინასწარმეტყველი, რა არის წინასწარმეტყველი, კი არ მკითხავს, ამაზე ხშირად გვისაუბრა, რა წინასწარმეტყველი არ მკითხავს, რო ხვალ რა იქნება, ზეგ რა იქნება, მაზეგ რა იქნება. წინასწარმეტყველია ის, ვინც ღვთისნებას განაცხადებს.
სხვათაშორის ამიტომ არის აქცენტირებული იგივე გრიგო ხანძთელის ცხოვრებაში მღვდლობის ინსტიტუციაზე, რომ მღვდლობით დაბეჭდა ყველაფერი ღმერთთან, ანუ საბოლოო ბეჭედი დაართვა ადამიანობის სულიერ ცხოვრებას და მღვდელია ყველაფერი და მათ შორის წინასწარმეტყველი. არა იმიტომ, რომ მღვდელი კიდევ ვიმეორებ, მომავალზე მკითხაობს, არამედ იმიტომ, რომ იგი ღვთისნებას განაცხადებს. ხო და აი წინასწარმეტყველი დავითი ამბობს, ღვთის სიტყვებს ახმოვანებს, აღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემის. ანუ თუ ერი ერზე ამბობს ღმერთი, რომ ეს ჩემი ერია, ანუ თუ ერი მიაკუთვნებს თავს ღმერთს, თქვათ რომ განვაზოგადოთ ტერმინი ისრაელი, თუ ერი ისრაელია, ღვთის რჩეულია, მაშინ შეიძლება რომ სწორედ იქიდან იქ გამოჩნდეს პიროვნება, რომელიც ამ ერის განვითარებაში ძალიან დიდ როლს შეასრულებს. და ესე იგი, აი რატო დავაკავშირეთ ერთმანეთთან გრიგო ხანძთელი და იოსებ ბისიკასტი? მრავალი მიზეზის გამო, და ერთ-ერთი მიზეზი ეს არის, რომ ამ ორმა ადამიანმა სხვადასხვა დროს უდიდესი როლი შეასრულა ქრისტიანულ სამყაროში. ესეთი ადამიანები საქართველოსაც ყავდა, საბერძნეთსაც ყავდა და მსოფლიოს ყველა ერს ყოლია თავისთავად. მაგალითად უცებ გამახსენდა ილია ჭავჭავაძე მართალი. ილია ჭავჭავაძე ესეთი პიროვნება, სხვათაშორის ძალიან ბევრი პარალელი შეიძლება გავავლოთ ილია ჭავჭავაძესა და გრიგო ხანძთელს შორის. ჯერ მარტო ის რა დღირს, ილია ამბობს, სამი საუნჯე დაგვჭა მამა პაპათაგან. მამული ენა სარწმუნოება. მამული ენა სარწმუნოება. თითოეული ეს სიტყვა, ამ სიტყვას თავისი ქვეშლა შეიძლება გაუკეთოთ და ძალიან სტიციღმეებში ჩაგვიყვანოს. ახლა ამის დრო არ არის და ამის საჭიროება, უბრალოდ ამის თქვა მინდა, რომ თითოეული ეს სიტყვა, მამული ენა და სარწმუნოება, თითოეული სიტყვა ძალიან ძალიან დიდ კონცენტრაცს წარმოადგენს ღირებულებათა მთელი სისტემის. და ეს აბსოლუტურად ზუსტი მიგნებაა, მაგრამ საქმე იმაში, რომ ილია არ არის ორიგინალური ამ საკითხში. ილიამდე გრიგო ხანძთელი ამბობს ოღონდ სხვა სიტყვებით, რომ საქართველო არის ქვეყანა, სადაც ქართულ ენაზე ჟამი შეიწირვის და ლოცვა ქართულად აღევლინების. ნახეთ, ქვეყანა ენითა, მამული ენა, და ჟამი შეიწირვის და ლოცვა აღევლინების, ანუ სარწმუნოება. აი ეს ტრიადა, სამი დიდებული ტრიადა, მამული ენა, სარწმუნოება, მართმოწმუნე ღვთისმშეული ერისა, ილიას დროს, მანამდე მე-19 საუკუნეში გრიგო ხანძთელის დროს. ადამიანი იტყვის, რომ კი, მაგრამ ეხლა ამ ტრიადის წარმოჩენას რა აზრი აქვს? აგე თქვა ილიამ და რა, მერე ილია მოკლეს, მერე ბოლშევიკები გაბატონდნენ და მერე კიდე ვიღა აღარ გაბატონდა და დღეს რა დღეში ვართ? კი, ილიამ თქვა, მაგრამ ილიას ამ სიტყვების მერე ილიას მოღვაწეობასაც მოდი ესე ვთქვათ, რა თითქოს განსაკუთრებული ناقოფი არ გამოუღია, მაგრამ ესე ნუ ვიტყვით. ილიას მოღვაწეობა საფუარია, რომელიც კაცმარიცის როგორ გამოიღებს ناقოფს და დღეს ვინ იცის რამდენი მამული შვილია და რამდენი მოყარე სამშობლოსი და ეკლესიისა, სწორედ იმიტომ, რომ ის ილიაზე და მისნაირებზე გაიზარდა. მაგრამ გრიგო ხანძთელმა როცა ეს თქვა, იმან გამოიღო ناقოფი დაახლოებით სამი საუკუნის მერე, ხო, დაახლოებით ეს სამი საუკუნის მერე გამოიღო ناقოფი და ეს სამი საუკუნო იყო სულ ესეთი მზარდი საოცარი პოტენციალი შეიქმნა, რომელსაც ესეთი მზარდი მდგომარეობა ჰქონდა და მერე მივიღეთ განსაცვიფრებელი დავითი და თამარი და ასე შემდეგ. მაგრამ მერე ჩვენი ვეხელით დავანგრიეთ. ხო და აი ესე იგი, გრიგო ხანძთელის პიროვნება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მან საოცრება შექმნა. აი საფუარის პრინციპი. რა არის? წავიდა ერთი ბერი საქართველოს პროვინციაში, მაგრამ ეს პროვინციას გენიალურად არის შერჩეული. არაბები ბატონობენ საქართველოში, თვითონ ნერსერის თავთან იზრდება, მას შეუძლია ფუფუნებით იცხოვროს, პოლიტიკური კარიერა გაიკეთოს, ტოვებს ყველაფერს, წინვალე განათლება მიიღო, სულ ახალგაზრდა ტოვებს ყველაფერს და პროვინცია. მაგრამ ნახეთ რა გენიალური არჩევანი გააკეთა. ეს პროვინცია, ტაო კლარჯეთი,
არაბებისგან შორს არის, თბილისში ხო არაბები არიან. არაბებისგან შორს არის, მაგრამ ახლოს არის ბიზანტიასთან. იქ არაბები ვერ მიწვდებიან. მაგრამ მე ცდილობენ არაბები, გახსოვთ ცქირის ამბავი, გახსოვთ როგორ უნდა იქ არაბების მიერ დასმულ ეპისკოპოს გრიგო ხასტელის მოკვდინება. ხო? ანუ ისინი მაინც ცდილობენ, იმიტომ რომ არ მოსწონთ მისი ესეთი აი ცოცხალი აქტიური მოღვაწეობა. მაგრამ მაინც აი ეს გენიალურად შერჩეული პროვინცია არაბების პოლიტიკური ინტერესებისგან შორს, მაგრამ სამაგეროდ ბიზანტიის პოლიტიკურ ინტერესებთან ახლოს და შედარებით უფრო დაცულ და იქიდან წამოვიდნენ ბაგრატიონთა დინასტიაც. მაგრამ აი ეს საფუარის პრინციპი აშკარად ჩანს. და საერთოდ საფუარის პრინციპი ხო ხვდებით, ეს არის სახარებისეული სიმბოლო, რომ სასუფევლის ერთ-ერთი სიმბოლოა. თითქოს მცირეთი იწება, მაგრამ ცომს აღაფურნებს. ხო, ესეა. თვითონ მაცხოვარიც ესე მოდის. მაცხოვარი მოდის მაშინდელი ცივილური სამყაროს პროვინციის პროვინციაში. იუდი არის მაშინდელი ცივილური სამყაროს პროვინცია და პროვინციის პროვინციაში. ნაზარეთიდან რამეს იკეთე შეიძლება იყოს? აი იქ მოდის. და ფაქტობრივად კი ისტორიკოსები ჩვენ ხედავთ, რომ რამდენიმე ისტორიკოსი ახსენებს, რომ იყო ვიღაცა ესეთი ქრისტე, რომელიც რომაელებმა ჯვარს აცვეს და მასზე მისი მოწაფეები ამბობდნენ, რომ ის არის ღმერთი და ამბობენ, რომ კვეთით აღდგა და აი რაღაც წირე ინფორმაციებია. ხო, მაგრამ აი საფუარის პრინციპია, მთელი სამყარო შეცვალა, რომის იმპერია მუხლი მოუდრიკა. კალენდარი შეცვალა, მთელი სამყარო მის კალენდარზეა, წარმოგიდგენიათ? ცივილიზაცია შეცვალა. დღესო თავს იწონებენ ადამიანის უფლებებით, ქალთა უფლებებით, ბავშვთა უფლებებით. საიდან მოდის ეს ყველაფერი? თავისუფლებაზე ლოზუნგების წარმოთქმით თავს რომ იწონება, საიდან მოდის ეს ყველაფერი? ეს ქრისტემ მოიტანა. ისე რომ ერთი სიტყვა არ დაუძრია არც პოლიტიკაზე, არც ქალთა უფლებებზე თითქოს, ხო, არც რაღაც ბავშვთა უფლებებზე, არაფერი, მაგრამ მან მოიტანა ეს ყველაფერი. მსგავსი საფუარია იოსებ ისიქასტი. იოსებ ისიქასტი როცა მოღვაწეობდა, აი როგორც გრიგო ხანძთელის დროს იყო მინავლებული. გრიგო ხანძთელის დროს იყო მინავლებული ქრისტიანობაც, ქართული სულიც, სახელმწიფოებრიობაც, ყველაფერი მინავლებულია. გაუბედურებული საქართველო ვიდრე ახლა, იმიტომ რომ კიდევ მეორე ყველგან არაბები არიან, დედაქალაქში არაბები ზიან. და სადღაც იქ იწყებს მოღვაწეობას უბრალო ბერი, რომელიც ესე იგი გამხდარი გალეული მარხვისაგან, ფიზიკური შრომისაგან, ესე იგი მისავათებული თითქოს ხელით შრომებენ, მუშაობენ, მოწყალებას ითხოვენ თავადებისაგან, მეფის კარზე, რომ რაღაცა ესე იგი პატარა საძმო მიარსებოს მატერიალურად და ტაძრები აშენდეს და საოცარი ნაყოფი. ახლა გრიგო ხანძთელის შეხედეთ. გრიგო ხანძთელის იოსებ ისიქასტის პერიოდში სულიერი ცხოვრება მინავლებულია საბერძნეთში. გონების მიერი ლოცვა და ევქარისტიული ცხოვრება მინავლებულია. თითოეულ ადამიანები, რომლებსაც აი ესე ეძებს იოსებ ისიქასტი, მერე საფუარის პრინციპი, განათლება მას არ აქვს, გრიგო ხანძთელს განათლება ჰქონდა, მაგრამ ამ შემთხვევაში არა აქვს ამას მნიშვნელობა. რამდენიმე მოწაფეს შემოიკრებს, დიდ მონასტერშიც კი არ მკვიდრობს, სადღაც კლდეებში, ღვიმეში, ძალიან ძნელ მისავალ ადგილას, ათონისთაზე, ისეთ ადგილას, რომ იქ ცოტა ფეხი თუ დაგისცეს, ჩამოვარდები და ესე იგი დაბლა, ესე იგი დაიმტრევი, უკიდურესი გაჭირვების პირობებში, უკიდურეს წყალიც რომ არა აქვს, წყალი არა აქვს რეალურად. და წყლის შოვნად საჭმელი უჭირთ, გაფუჭებულ საჭმელსაც კი ჭამენ, იმიტომ რომ სერიოზული პრობლემები აქვს მატერიალური. უმძიმესი ასკეზის და უმძიმესი ასეთ პირობები აქვთ და ხდება საოცრება. საფუარის პრინციპი აქაც ისეთი ناقოფებია გამოღებული, რომ მეოცე საუკუნეში ხო არავის. მე არ ვიცი ხა ეს კვლევა ჩასატარებელია, შეიძლება ვინმე თუ ოდეს მე მოიცლის, რომელიმე საუკუნეში რომელიმე წმინდანს, არ ვაპარაკობ ხა მოციქულებს თავისთავად, ხადია, თუ გამოუღია აი ამგვარი ناقოფები მის მოღვაწეობას, როგორც იოსებ ისიქასტის მოღვაწეობამ გამოიღო. ალბათ თითოეულა იქნება ესეთი ადამიანები. ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი.
აკაცე საფო არის პრინციპი მუშაობს და მან აღორძინა რა თქმა უნდა ეხლა იმ ადამიანებს ვისაც ეს უნდა, მაგრამ ესეთი სურველი ადამიანები ძალიან ბევრნი არიან, ძალიან ბევრნი არიან. უამრავი მონასტერი, გონი 100 მეტი მონასტერი არსებობს, რომელიც მის სახლს უკავშირდება მთლიანობაში, ამერიკაში უბრალოდ უნდა ნახოთ იქ რა ხდება. ის 18 მონასტერი და აქედან ზოგიერთი ესეთი გრანდიოზული მონასტერია ათონისთან შეშურდება. გესმით? აი ეს ყველაფერი გააკეთა ამ ადამიანმა, რომელსაც ორი კლასის განათლება ჰქონდა. ორი კლასის განათლება ჰქონდა. აი ეს არის საინტერესო. და მას უწოდებენ ორი ისეთი დიდი ადამიანის სახელს, ამბობენ ეს არის თანამედროვე გრიგოლ პალამა, უგანათლებულესი თავის დროზე ადამიანი, სამეფო კარზე აღზრდილი, თესალონიკის მთავარეპისკოპოსი, გონებისმიერი ლოცვის აი გონებისმიერი ლოცვა ყოველთვის არსებობდა, აბა ეგ არის სარწმუნოება, მაგრამ მან ფაქტობრივად საეკლესიო კრების ავტორიტეტით დაბეჭდა და ეს საეკლესიო კრება მსოფლიო საეკლესიო მნიშვნელობის არის, იმიტომ რომ მართლმადიდებლობის ზეიმზე, სადაც იკითხება, სადაც არის ჩამოთვლილი ის თქვათ ანათემირებული, სადაც არის ანათემირებული არასწორი სწავლებანი, იმ მართლმადიდებლურ ზეიმზე, ესე იგი სპეციალური დოკუმენტია, რომელსაც უაღრესად დოგმატური მნიშვნელობა აქვს, იქ არის სწორედ ის საეკლესიო კრების დადგენლებები, რომელიც გრიგოლ პალამამ მოიწვია და საეკლესიო კრების ავტორიტეტით, რომელსაც სოფლიო ეკლესიის მნიშვნელობა, სოფლიო კრების მნიშვნელობა დაბეჭდა ისიქაზმის, როგორც მართლმადიდებლობის განუყრელი ორგანული ნაწილის და მართლმადიდებლობის უნიკალურობის გამოვლინების უმნიშვნელოვანესი რაღაც ესეთი მხარე დაბეჭდა საეკლესიო კრების ავტორიტეტით და დოგმატური თქვათ საფუძველი გაუკეთა ხელთუქმნელი ენერგიების სახით. და ამბობენ, რომ ეს ორი კლასის განათლების ადამიანი, რომელსაც ხო არანაირი თუმცა ოფიციალური საღვთისმეტყველო და არაფერი არ ქონა, ეს არის აი ეს იოსებ ისიქაზი მე-20 საუკუნის გრიგოლ პალამა არისო. და ნუ ნიკოდიმოს თაწმინდელი თავის დროზე ასევე უგანათლებულესი ადამიანი, რომელიც ცდილობდა ევქარისტიული ცხოვრების აღორძინებას და ამავე დროს არისო ნიკოდიმოს თაწმინდელი და რატომ? იმიტომ რომ ამ ერთი ადამიანის მოღვაწეობამ, იოსებ ისიქაზის მოღვაწეობამ საოცარი გარღვევა მოახდინა ბერძნულ სამყაროში, ის რაც არის ბუნებრივი ეკლესიისათვის, მაგრამ მინავლებული იყო, ეს არის ევქარისტიული ცხოვრება და ეს არის გონებისმიერი ლოცვა. საერთოდ ჩვენ როცა ვსაუბრობთ რომ საფუარის პრინციპზე როცა ვსაუბრობთ, უნდა ითქვას, რომ რატო არის ეს სიტყვა გამოყენებული. საფუარი ხო პატარა და ფქვილი ცომი დიდია და აი პატარა თელ ცომს აღაფუნებს. ანუ პატარა გარეგნულად თითქოს გარეგნული სახით გრანდიოზულობით არ გამოირჩევა, მაგრამ მას აქვს ძალიან დიდი ენერგია მასში, ძალიან დიდი ენერგია. რატომ არის ეს დიდი ენერგია მასში? იმიტომ რომ ღვთის განსაკუთრებული მადლის ჭურჭელი ხდება ასე დროს ადამიანი, იგი შეიძლება გახდეს ნათელი და მარილი ამ სოფლისა, როგორც ეს სახარებისეული სიტყვებია, როგორც იცით თქვენ ეს, და ასეთი ადამიანი ხდება ქრისტეს მოწაფე. ქრისტეს მოწაფეობა ეს ვიღაცის თქვათ ხვედრი კი არ არის მხოლოდ, რა ვიღაცა გახდა ქრისტეს მოწაფე, თქვათ მე-20 საუკუნეში, ხო? არა, ეს არის ვალდებულება ყველა ქრისტიანისა. როცა უფალი ამბობს, რომ თქვენ მოწაფენი ჩემნი ხართ, არეუნება რომელიმე კონკრეტულს, ის ყველას გეუნება. უბრალოდ ვიღაცა ამას ახერხებს, ვიღაცა ვერ ახერხებს, ვიღაცა აკეთებს, ვიღაცა არაკეთებს, ვიღაცა ხვდება რომ ეს უნდა გააკეთოს და ვიღაცა ვერ ხვდება რომ ეს უნდა გააკეთოს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ადამიანები ამ შემთხვევაში გრიგო ხანძთელი და იოსებ ისიქაზი ქრისტეს ჭეშმარიტი მოწაფეები არიან, მისი საქმის გამგზელებლები არიან. აი ესეთი განცდა გაქვს, რომ ქრისტე რომ მოსულიყო გრიგო ხანძთელის პერიოდში, ზუსტად იმას გააკეთებდა, რაც გრიგოლმა გააკეთა. იოსებ ისიქაზის პერიოდში რომ მოსულიყო, ზუსტად იმას გააკეთებდა, რაც იოსებ ისიქაზმა გააკეთა. გასულ მაცხოვარს აქ საოცარი სიტყვები, რომ თქვენ თავის მოწაფეების ეუბნება, უფრო მეც გააკეთებთ, ვიდრე მე გავაკეთე. რაოდენობრივი მაჩვენებლით
ხა ისტორიაში გაწელილი იოსებისი ქასტიც ქრისტეს მოღვაწეობის ناقოფია გრიგო ხასტელის და იოსებისი ქასტის მიერ ნაღვაწი მთელიეს ნაღვაწლის ناقოფები მთელიეს მონასტრებიც რა თქმა უნდა ადამიანად მოსული განკაცებული ღმერთის მოღვაწეობის ناقოფებია რა თქმა უნდა ეს ასეა მაგრამ მე პირდაპირ გაგებით სულ ადამიანურად თუ ვიტყვით წარმოგიდგენიათ რა გააკეთა იოსებისი ქასტმა სოფლიო მართლმადიდებლობაში და გრიგო ხასტელმა ქართულ სინამდვილეში то узар мазари наყოფები გამოიღეს. უბრალოდ აი ლოგიკის მიღმა ეს ყველაფერი, რომ დაფიქრდეს ადამიანი. ამიტომ ისინი ჭეშმარიტად ქრისტეს საქმის გამგზელებლები არიან და ეს ადამიანები ორივე მართლა აი როგორც გრიგო ხანძთელშია, ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი. ერთის და მეორეც. ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი. ორივე ესია. ღმერთ კაცისთვისებების მქონენი არიან. ღმერთ კაცისთვისებების კონე რომ წაიკითხავ ერთის ცხოვებას და მეორე ცხოვებას როგორ გაოგნებული ხდები როგორ შეიძლება ადამიანი ასეთი იყოს საერთოდ მათი პიროვნული განვითარების მთავარი მოტივატორი რა იყო ეს იყო ცოცხალი რწმენა და ამასთან ერთად ამის პარალელურად შეუგუებლობა ამას სოფლის სულთან ეს ძალიან გუნხურალად ვლინდება ორივეში აი ძალიან. უბრალოდ უნდა წაიკითხოთ ერთი ცხოვრებას, მეორე ცხოვრებას, კიდევ ერთხელ და დაინახავთ, რომ როგორი შეუგუებლობა აქვს, როგორი ამბოხი აქვს ამას სოფლის სულთან. ამ სამყაროსთან კი არა. გვერდზე მყოფ ადამიანთან კი არა. ღვთისმიერ ლამაზ შექმნილ ბუნებასთან კი არა. როცა ვამბობთ ხოლმე, რომ ქრისტიანობა სიყვარული ამას სოფლისა მტრობა ღვთისა, როგორც წმინდა წერილი გვასწავლის და ორი უფლის მონევა არ იქნება. ამ შემთხვევაში იგულისხმება არა მზე, არა მთვარე, არა მოყვასი, არა ადამიანი, გესმით? არამედ ამას სოფლის სული, რომლის თავადი არის ეშმაკი. და ეს ამას სოფლის სული, ანუ რომლის თავადი, ანუ რომლის უფროსი ეშმაკია, გაბატონებულია ყველგან და ამბოხი და მიუღებლობა. მიუღებლობა ამას სოფლის სულის ეს თითოეულ ადამიანს აქვს განსაკუთრებულად მაშინ როდესაც ჩვენ შეგვეხება ხოლმე ხო არის გამოგიცდიათ ხო აი უსამართლობა რომ შეგეხება ბიჭო რა იფიქრებ რა გინდათ კაცო ხო აი ეს საშნელი ამბოხი აქვს ადამიანს როცა შენ შეგეხება უსამართლობა საშნელი ამბოხი გაქვს მაგრამ წმინდანი იმით განსხვავდება ჩვენგან რომ მათ აქვს ამბოხი ზოგადად როცა ეს უსამართლობა ეხება ყველას მთელ სამყაროს ამიტომ არის რომ აი ტირიან წმინდანები ტირიან იმ ადამიანების გამო რომლებიც ამას სოფლის სულით იტანჯებიან და აი ეს შეუგუებლობა რწმენა ცოცხალი რწმენა და შეუგუებლობა ამას სოფლის სულთან ვლინდება ისეთ თვისებაში როგორც არის სულის დუღარება და გულმხურვალება სხვათა შორის გიგო ხანძთელის ცხოვრებას რო წაიკითხავ შეიძლება შეგეშინდეს იმიტომ რომ იტყვი რომ თუ ეს არის ქრისტიანობა ასას მე გრიგო ხანძთელთან ვკითხულობ. მე რამე შველება. ზუსტად ესევე შეგეშინდება იოსებისი ქასთან. თუ ეს არის ქრისტიანობა, ასაც იოსებისი ქასთან ხედავთ. მე რამე შველება. მე მახსოვს მძაფრავ თქონა ამისგანს და როცა ალექსი შუშანია ჩვენი ქართველი დიდი წმინდანის ცხოვრება წავიკითხე, მაშინ მე მგონი სასულიერო პირიც არ ვიყავი, არ მახსოვს. ან ახალგაზრდა ვიყავი ჯერ კიდე და რო წავიკითხე, შემეშინდა. აი ზუსტად ეგა. თუ ეს არის ქრისტიანობა, მე რამე შველება. ადამიანებს აშინებთ სულის მდუღარება. სულის მდუღარება, რომელიც აქვთ წმინდანებს. მაგრამ აბა რა ვქნათ, როცა პავლე მოციქული გვეუბნება, რომ სული მდუღარენი იყვნით. ვისთვის არის ეს სიტყვები? ვისთვის? ყველასთვის არის ეს სიტყვები. ფათაშორის აი თან იოსებისი ქასრო ახასიათებენ მაგალითად მახსენდება მიტროპოლიტ ათანასე ლიმასოლელის სიტყვები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი რა იყო აი რა მდუღარებითაც სულის მდუღარებითაც მივიდა მონასტერში და სულიერი ცხოვრება დაიწყო ეს მდუღარება მასში არ განელებულა პირიქით იზდებოდა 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 ზუსტად იგივეს ხედავთ გრიგო ხანძთელთან იზდება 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 და ბოლოს ამოხეთქავს გახსოვთ ხო ხელთუქმნელი ნათელი როგორ ვლინდე ყოველ ლოცვაზე დგება და განათებულია, გაფწყინებებულია ენდონეზე, რომ სადაც ლოცულობს გონიათ რომ ხანძარია. გასმით რა საოცრებაა ეს.
ზუსტად იგივე, ხო, ხელთუქმნელი ნათლის გამოვლინებები იოსების იქასტის ცხოვრებაში, ყოლაწმინდა სამების გამოცხადება მასთან და აი ეს საოცარი შინაგანი მდგომარეობა ღმერთთან იმდანაც ესეთი ორგანული კავშირი, რომ თქვათ გრიგო ხანძთელმაც იცის თავის გარდაცვალების დღე და იოსების იქასტმაც იცის თავის გარდაცვალების დღე. გრიგო ხანძთელმა იცის თავის გარდაცვალების დღე და ეს ძალიან ისე აგიოგრაფიას რო შეშვენის, აი ესია დაწერილი და იოსების იქასტმაც გარდაცვალების დღე და აღწერილი აქვს მის მოწაფეებს მაინდამაინც აგიოგრაფიული წესების დაცვაზე რომ მოაზრუნავდნენ, იმიტომ რომ ახლახან წერდნენ. ხო და იცის რომ მარიამობას უნდა გარდაიცვალოს და წირვის მერე გამოვიდა როეზია რა წირვახო იქ ღამე ხდება ათონის თაზე და ანუ დასრულდა გათენებამდე დასრულდა წირვა მარიამობა 28 ხო და ისე შეუნა გარდაიცვალოს და გამოვიდა სკამი დაუდგეს ის და ელოდება ნელელა სინათლე შეეპარა ცას ელოდება მზე ამოიწვერა განერვიულდა წვინდანი განერვიულდა სად არის მაგრამ აქ ეს განერვიულება შემთხვევით არისო აქ დემონური ძალებით ჩართულია, უნდათ რომ ესე იგი წმინდანი ბოლო მომენტში მაინც გატეხონ. აა ესე იგი ღვთისმშობლობა მოგატყვილა, ღვთისმშობლობა მოგატყვილა? ხო, გესმით? და მოწაფები ამშვიდებენ, დამშვიდი, დაწყადი, მოკვდები, ნუგეშინია, არი დარდო. მე იუმორში ლაპარაკობ, მაგრამ ეს ხომ ასია, გესმით რამხელა გმირობასთან არ გვაქვს საქმე. თანამედროვე თვალით რო შეხედო. და მე ამბობს, მოვიდა. ხო მოვიდა, გაიხარა და წავიდა. ხო, აი ესეთი ახლო ურთიერთობა ამ ორივე წმინდას ღმერთთან. აი ამას ნიშნავს ცოცხალი გუმხურვალე რწმენა და ამბოხი ამას ოფლისულთან შეუგუებლობა, სასტიკი შეუგუებლობა. და ესეთი ადამიანების გარეშე ეკლესია ვერ იარსებებს. ესეთი ადამიანები რენ მანათობელი შუქურები. იმიტომ რომ ჩვენს ყოველდღიურობაში სული გვეთანგება, ჩვენი სული იხჩობა ამას ოფლის სულთან ჭიდილში და ვერჭიდილში და სულ დამარცხებული, სულ დაბლა დაგდებული. ნუ არ მინდა დაბლაო ვიყო დაგდებული და მაინც ვარ დაგდებული და ესეთი ადამიანები გვაცოცხლებენ. და ესეთი ადამიანები როცა აღარ იქნებიან ეკლესიის მზე ჩაესვენება. ანუ ეს ის პერიოდი იქნება, როდესაც უფალი ამბობს ლუკას სახარებაში, რომ დაუბრუნდები. ვიპოვი კი სარწმუნოებას დედამიწას. და აი როცა უკვე იხჩობა, აი ეს ის მდგომარეობა პეტრე წყალზე რომ მიდის და რომ იხჩობა, აი იხჩობა, უკვე იხჩობა. ჩვენ ვიხჩობთ, ეკლესია ვიხჩობთ უკვე ამას ოფლის სულში და უფალი მიდის და პეტრე ამოყავს, უფალი მოვა და აბრუნდება დიდებით. დიდები და ჩვენ მას ასევე გადარჩენილები შევხვდებით დიდებით. მაგრამ მანამდე სანამ ეს მოხდება, ესეთი ადამიანები აცოცხლებენ ჩვენ სულს, მაგალითს გვაძლევენ, სტიმულს გვიკეთებენ. ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანია. პიროვნულ სულიერ განვითარებას თეორიული და პრაქტიკული მხარე აქვს. ჩვენ აი აქ ხედავთ, რომ წეღა რითაც დავიწყემ, რომ ქრისტიანობა არ არის თეორია, ეს არის ღმერთთან ურთიერთობის პრაქტიკა. დღეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩვენს თანამედროვე ქრისტიანებში არის სწორედ აი ამ პრაქტიკის მოკლება. ორივე მხარე მოკლებულია. ასაც ჩვენ გრიგო ხანძთელთან ხედავთ, გონების მიერი ლოცვის ინტენსივობას ხედავთ გრიგო ხანძთელთან, განსაცვიფრებელ ნაყოფებს გონების მიერ ლოცვის, ამიტომ ჩვენ ასე უწოდებთ ხოლმე ხშირად გრიგო ხანძთელი ისიქასტე, ხას უსვავთ ამას. გესმით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქრისტიანული თეოლოგიის ერთ-ერთი თეზისი, უმნიშვნელოვანეს ქრისტიანული თეოლოგიის ერთ-ერთი თეზისი არის ის, რომ ეს წმინდა წერილიდან მოდის, რა თქმა უნდა, და მე წმინდა მამებს ეს გაშლილი აქვთ, რომ ღმერთი, რომელიც არის ტრანსცენდენტული და აი დღეს იკითხებოდა სხვათა შორის 60 ციკულოში, კვირის 60 ციკულოში ეს, რომ მოსეს სიტყვების პერიფრაზირებას აკეთებს პავლე მოციქული. მოსე ამბობს, რომ ესე იგი რომელთან მიმართ ეპისტოლეა ეს, მეათე თავია თუ არ ვცდები, რომ ესე იგი მოსეუნება ებრაელებს, რომ თქვენ ზეცაში ნუკი იყურებით და ქვესკნელში, არამედ
ღვთის სიტყვა უკვე თქვენთან, ჩემი სიტყვებით ლაპარაკობ, ზუსტ ციტირებას ვერ მოახდენ, ღვთის სიტყვა უკვე თქვენთან არის და გულისხმობს ღმერთის გამოცხადებას მოსესთან და მოსეს პირით ებრაელ ხალხს განეცხადა ღმერთის ნება. ანუ ღვთის სიტყვა წინასწარმეტყველის პირით განცხადებული, რომელიც ებრაელებს წინ უდევთ მცნებების სახით, ხო და რითაც იწყებენ ისინი ცხოვრებას. და ეუბნება რომ ნუ დაფრინავ ძეცაში და ნუ ეძებ ქვესკნელში რაღაცებს. აქ ანუ ტრანსცენდენტული აქ არის სიტყვით, აქ არის. და პავლე მოციქული როგორ პერიფრაზირებას აკეთებს, იცი რომ ზეცა ქვესკნელი და აქცენტირებას აკეთებს რაზე, რომ ქრისტე, რომელიც ზეციდან მოვიდა და ქრისტია, რომელიც ესე იგი ჯოჯოხეთში ჩავიდა და იქიდან ისევ ამოვიდა, ანუ ღმერთი ტრანსცენდენტული, ღმერთი ადამიანად მოსული და ქრისტე არის რეალურად ჩვენთან. ოღონ ღმერთი არის რეალურად ჩვენთან, არა დაწერილი ცნებებით, არამედ სახთო მადლი და ენერგიით, იმიტომ რომ განკაცებულმა ღმერთმა მისაშუალება მოგცა და ჩვენ გულზე გამოწერილი, არა ქვის ფიცრებზე დაწერილი, არამედ გულზე გამოწერილი. და აი ეს პრაქტიკული მხარე ნიშნავს იმას, რომ ქრისტიანმა იცის ღმერთის ადეძებას. აი ახალი ადამიანი რომ მოდი, სულ ახალი ადამიანს არ უცხოვრია ქრისტიანულად. ერთ-ერთი მე რასაც ვეუბნები არის ის, რომ აი ადამიანი ხო ზის ჩემ თვალწინ და ვესაუბრები და ვეუბნები ხოლმე, რომ ალბათ მრავალ მათგანს თქვენგან გახსოვს, ვისთანაც ეს მისაუბრია. აი ამდენი ხანი გესაუბრებოდი და სად ვიყურები მე? შენ გიყურებ. რატო გიყურებ შენ? რატო არ ვიყურები იქეთ? აი ესე რატო არ გელაპარაკები? იმიტომ რომ შენ აქ ხარ. მე კითხვას სვავ ხოლმე, როცა ღმერთს ელაპარაკები, შენი გონების ყურადღება სად არის მიმართული? როგორც ესე ადამიანები მრავალი ეკლესიურობის, მრავალი გამოცდი ეკლესიური წლების გავლის მერეც და ახალმა მithumetes ხშირად იბნევიან და არიციან რა უპასუხონ. აი ღმერთს ელაპარაკები, სად უნდა იყოს აზრი? ყურადღება მიმართული და იბნევიან. და რა თქმა უნდა, ეს ამაზე პასუხი არსებობს, ეს ჩვენი თეორიული ცოდნის დეფიციტიც არის. წმინდა წერილშიც არის და 2000-სლოვანი ქრისტიანული ცივილიზაცია მეუბნება ამას. გულში იგულისხმება არა მატერიალური ორგანო, არამედ შიდა ცხოვრების, ადამიანის სულიერი ცხოვრების ცენტრი, რომელიც სადღაც ანატომიური გულის ზემოთ არის. იქ რატომ იქ? იმიტომ რომ ღმერთს რეალურად იქ შეხვდები. ღმერთს რეალურად იქ შეხვდები და ეს მთელი სისავსით განცხადებულია დიწმინდანებში, ისეთებში როგორც გრიგო ხანძთელი და იოსებ ბისიქასტია. და სულიერი ცხოვრების პრაქტიკული მხარე, რომელიც აი შეიძლება ითქვას 10 ტალანტი მიღებული, ანუ ხუთი ქონდა და ხუთი კიდე რო დაამატა, სრული სისავსით რეალიზებული გრიგო ხანძთელსაც და იოსებ ბისიქასტსაც აქვს და მათ ცხოვრებაში ეს ვლინდება, როგორ არის მათში როგორ არის ღმერთი და ჭეშმარიტად პავლე მოციქულის სიტყვების მიხედვით, როგორ არიან გადაქცეული ისინი ღვთის ტაძრად პირდაპირ გაგებით, სულიწმინდის საუფლოდ. ანუ სულიერი ცხოვრების პრაქტიკული მხარე ნიშნავს იმას, რომ ღმერთი ვეძებოთ იქ, სადაც ის არის. ეს არის გონების მიერი ლოცვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მონაპოვარი, პრაქტიკული მხარე სულიერი ცხოვრებისა. და ჩვენ ხედავთ, რომ ეხლა გრიგო ხანძთელთან ეს ხო როგორ ჩანს, იცით? ახ კიდევ ვიმერებოთ, კიდევ ერთხელ წაიკითხეთ, რომ ლოცულობს ჯვრის სახით, გამოხეთქილია ნათელი, ხცახთო. და აი მაგალითად ღვთისმეტყველები ეს ამბობენ, რომ თუ არ ვცდები გრიგო პალამაც ამბობს ამას და نيكოლოს კავასილაც, თუ არ ვცდები, ბევრი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ როდესაც თაბორის თაზე იდგნენ, მოციქულები ქრისტეს ნათელს ხედავენ მათგან შორს, ქრისტე სადაც დგას, ქრისტედან გამოდის და მათ ეფინება. ოღონ ეს ხილული ნათელი არ არის. გრიგო პალამა ამბობს, იქ რო ცხოველი მდგარიყო, ცხოველი ვერ დაინახავდა ამას. ეს ცხოველი მდგარიყო მაგალითად. ვერ დაინახავდა ამას, იმიტომ რომ ადამიანმა და ყველა ადამიანი ვერ დაინახავდა. დაინახა მხოლოდ ამ სამმა მოწაფემ, დანარჩენები იმიტომ არ აიყვანა. ისინი მზად იყვნენ, ცოტახანი მაინც განღმრთობილი იყვნენ, მაგრამ ეს მათთვის ორგანული ჯერ არ არის. შორიდან, ანუ ქრისტედან გარეთ ეფინება. მაგრამ ახალი აღთქმის პერიოდში
როცა უკვე ადამიანების განხთობა რეალური დადგა, რეალური გახდა და სულიწმიდა გარდამოვიდა ადამიანებზე, ქრისტეს ნათელი მოღვაწეებში იხილვება მოღვაწის შიგნით, იმიტომ რომ შიგნით არის ჩვენთვის თაბორი, მთა შიგნით არის. ჩვენი გულია თაბორის მთა, იქ ვხედავთ ქრისტეს და იქიდან ხდება გამოსხივება. ვიღაცისთვის გულისმიერი განცდით, ვიღაცისთვის უკვე ფიზიკურადაც თითქოს, ხო, რაღაც ესეთი ხდება. ხო და აი ეს არის პრაქტიკა ზუსტად და გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში ამას ხედავთ მის ცხოვრებაში უბრალოდ და იესოს ლოცვარო თანმდევია სულ მისი და მისი მოწაფეების და რანაყოფს იღებს. და როგორ ლოცულობენ? ერთ-ერთი მაგალითად პრაქტიკა, ლოცვითი პრაქტიკა, რომელიც გონებისმიერი ლოცვის აუცილებელი ატრიბუტი, ეს არის სიბნელეში ლოცვა. სიბნელეში, სრულ სიბნელეში. როგორც წმინდა სოფრონ ინგლისელი ამბობს, ხილული ნათელი უხეშია და ადამიანს ხელს უშლის იმ ფაქიზი ნათლის განცდაში, რომელსაც ღვთაებრივი ნათელი ქვია. და მაგრამ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში ესე თეორია არ არის, ეს აგიოგრაფია, ჩვენ სამწუხაროდ არ აგვაქვს მისი ნაწერები, მაგრამ აგიოგრაფიაში ნახეთ რა არის, გაიხსენეთ სენაკებში ეგრძალებოდათ გრიგოლ ხანძთელის მოწაფეებს, ქონოდათ სანთელი კანდელი. არანერი ცეცხლის მსგავსი არ იყო. ისინი კარავს რომ მოკეტავდნენ, სრულ სიბნელეში იყვნენ, წიგსაც ვერ კითხულობდნენ. გაიხსენეთ იოსების იკასტის ცხოვრებაში ასევე. ესე იგი, პატარა გამოქვაბულები ვიქონათ, ესეთი ფანჯარაც არ ქონა, მარტო კარები იყო, რომელიც იკეტებოდა და სრულ სიბნელეში იყვნენ. სრულ სიბნელეში. ანუ და მე ამას უკვე იოსების იკასტის მოწაფეები ამას აღწერენ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სრულ სიბნელეში. ან ეს პრაქტიკული მხარე. და იქ სადაც გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში ეს არის, აი აგიოგრაფია და რაღაც ესე, ვთქვათ, როგორ აღწერილი, ვთქვათ, როგორც აგიოგრაფიული ნაწარმოებების შეფერება იოსების იკასტის ცხოვრებაში, ეს პრაქტიკული მხარე და მის მოწაფეებში, ეფრემ არიზონელთან და სხვა მის მოწაფეებში, ეს არის გაშლილი თემა, როგორ აკეთებდნენ ამას, როგორ ლოცულობდნენ. ანუ პრაქტიკული მხარე მათი სულიერი მოღვაწეობისა, რამაც გამოიღო ესეთი უდიდესი ნაყოფები. კიდევ ერთი რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, გრიგოლ ხანძთელი პირველი რასაც აკეთებს, როცა მონასტერის დასაარსებლად მიდის, თანამოაზრეებს პოულობს. იგივეს აკეთებს იოსების იკასტი. გახსოვთ, რომ მისი პირველი თანამოაზრე ჯერ იოსები ბერი არისო და მისი თანამოაზრე იყო ბერი. ნახეთ რა საოცარია. ბერი არსენი, რომელიც ბერი იყო არსენი უკვე. და იოსები ერისკაცი იყო, არ იყო აღკვეცილი. არსენი დაემოწაფა იოსებს, ერისკაცს. ნახეთ რა საოცარია. ბერი გახდა ერისკაცის სულიერი შვილი. სხვათაშორის ესეთი მაგალითი არის რუსულ სინამდვილეში, ესეთი დიდი მოღვაწე არსებობს რუსულ სინამდვილეში, წმინდა თეოფანე დაყუდებული. სხვათაშორის ძალიან დიდი თხუზულებები აქვს მაგას იესოს ლოცვაზე, ძალიან საინტერესო, ანუ სულიერი ცხოვრების პრაქტიკულ მხარეზე ძალიან ბევრ საინტერესო ამ ეს ისიქასტე მამა არის, არის ეპისკოპოსი და საოცრება რა არის? მისი მასწავლებელი გონებისმიერ ლოცვაში იყო ერისკაცი გადამდგარი სამხედრო. და ეს წერილებით რაღაცებს ეკითხება და ის კიდე პასუხს ცემს, როგორი თავდაბალი ეპისკოპოსი იყო, წარმოედგინეთ. აი აქაც ჩანს, რომ გონებისმიერი ლოცვა არ არის მონაზვნების საკუთრება უბრალოდ. ეს არის ყველა ქრისტიანის ვალდებულებაც და ყველა ქრისტიანს აქვს შესაძლებლობა განისწავლებოდეს. და ესე იგი, გრიგოლ ხანძთელის და იოსების იკასტის თანამოაზრეებით იწყებს ცხოვრებას და თანამოაზრეებს ძალიან დიდი რუდუნებით არჩევს იოსების იკასტი, თანამოაზრეებს ძალიან დიდი რუდუნებით არჩევს გრიგოლ ხანძთელი. ვერ გაჩერდება გრიგოლ ხანძთელთან ისეთი ადამიანი, რომელსაც ქრისტე არ უნდა. ვერ გაჩერდება იოსების იკასტთან ისეთი ადამიანი, ვისაც ქრისტე არ უნდა. ქრისტე მინდა ადამიანი იტყვის, არა, ისე უნდა უნდოდეს, როგორც ეს ესმის იოსების იკასს. ისე უნდა უნდოდეს ქრისტე, როგორც ეს ესმის გრიგოლ ხანძთელს. და ის რომ ეს მიდგომა სწორია გრიგოლ ხანძთელისა და იოსების იკასტის სამომავლო ნაყოფებში ვლინდება. სამომავლო ნაყოფებს, სხვათაშორის მონასტრულ ცხოვრებაში, აი ამას თანამედროვე მოღვაწეებით წერენ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მონასტერში ქმნის ადამიანი, ეს საძმო იყოს მეტნაკლებად ერთგვაროვანი, ერთგვაროვანი რაგაგებით.
ერთნაირად ხედავდნენ ქრისტესაკენ სავალ გზას. რა თქმა უნდა, პიროვნული განსხვავებები ადამიანებში ყოველთვის არსებობენ, მაგრამ არსებობს. მაგრამ არც ერთი ადამიანი არ უნდა იყოს დესტრუქციული. საერთო ძმობაში ან საერთო დობაში. რომ ესე იგი ყველა იქით მიდის და შენ ამ ერთობას შლი და სხვაგან მიდიხარ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, სამრევლო ცხოვრებაში ესე ვერ იქნება. სამრევლო ცხოვრება არ არის მონასტერი, არც ქრისტიანული თემი არ არის ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით, მაგრამ რაღაცა პოტენცია სამრევლო ცხოვრებას ქრისტიანული თემისა აქვს, ისეთი არა აქვს როგორც მონასტერს, მაგრამ რაღაც პოტენცია აქვს, იმიტომ რომ თუ ეს პოტენცია არ ექნება ქრისტიანულ სამრევლოს, მაშინ სამრევლოს არსებობას აზრი არ აქვს. წადი ხან იქ, სადაც გინდა იქ იყავი. სხვადასხვა ადგილას იარე და სხვადასხვა ადგილას ეზიარე და როგორც გინდა ისე იყავი. არც მოძღვრის ყოლას არ აქვს საერთო ცხოვრებაში, იმიტომ რომ სხვა არის მოძღვარი იმაში მონასტერში, იმიტომ რომ იქ მორჩილების აღთქმა იდება კონკრეტულ მოძღვართან. და მაგრამ ასეთი რამე ხო არ ხდება საერო სამრევლოში. არს არავის აღთქმა არ დაგიდიათ, რომ ამ მოძღვართან იყოთ. თუ გინდა იყავი, თუ გინდა წადი. ხან იქაც თუ გინდა დღეს ჩემთან იყავი, ხოლ სხვაგან იყავი. კანონიკა ამაზე არ მიანიშნებს. აი როგორც იან ხოლმე, რომ ესე იგი მოძღვის გამოცვლა უნდა და ვერ ბედავს. ან მოძღვრიდან წამოსვლა უნდა და მოძღვარი არ უშვებს საერო სივრცეში. ეს გაუგებრობა, რას ქვია, არ უშვებ. შენი საკუთრება კი არ არის. ეს მის მას აღთქმა კი არ დაუდია, პირობა კი არ მოუცია, რომ შენთან იქნება სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე. იქნება ბრმა ხარ და არ უნდა ეს სიბნავე. ან შეიძლება თვალხილული ხარ, მაგრამ თვითონ არის ბრმა და არ უნდა მოკლედ და მორჩა. მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ სულ არანაირი მნიშვნელობა არ ექნება მოძღვარს სამრევლოში და არანაირი მნიშვნელობა არ ექნება ქრისტიანული თემის თვალსაზრისით რაღაც გარკვეულ ერთობას სამრევლოს, მაშინ სამრევლოს მნიშვნელობა არ ქონია და მოძღვარს საერთოდ ასევე მნიშვნელობა არ ქონია. და თუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაცა მნიშვნელობა მაინც აქვს, რაღაცა დოზით ერთობა უნდა იყოს სამრევლოშიც და ესე იგი რაღაცა დოზით მორჩილება უნდა იყოს მოძღვართან. ქრისტიანული მორჩილება ეს არ არის მონობა ერთი ადამიანისა მეორეს მიმართ. აი მაგალითად. როდესაც თქვათ მე ვიღაცა მემორჩილება სულიერ საკითხებში. მე ხარ იცით, რომ მონასტერში სხვა ტიპის მორჩილება. მონასტერში მაგალითად წყალი რამდენი დალიო შეიძლება აქაც კი მორჩილება შეეხოს ამ თემასაც კი. მაგრამ ანუ ყოფით მხარესაც, იმიტომ რომ მონაზონს საკუთარ ნებაზე უარი ნათქვამი აქვს. საკუთარ განჟაზე გარკვეულწილად უარი ნათქვამი აქვს, ოღონ მაშინ თუ მან იპოვა ესეთი მოძღვარი, ხოლო თუ ესეთი მოძღვარი ვერ იპოვა და საკუთარ ნებაზე უარი თქვა, მისი მდგომარეობა ძალიან ტრაგიკული აღმოჩნდება. ბრმა საეკი და ორივე ორმოში ვარდება. მაგრამ საერო სივრცეში. ხო, ესე ბოლომდე რა თქმა უნდა ვერ იქნება, მაგრამ რაღაც გარკვეული ესე იგი გარკვეული სახის მორჩილება ბუნებრივია, რომ უნდა არსებობდეს. და გარკვეულწილად ასევე რაც გითხარით, ეს ერთობა, სამრევლო ერთობა უნდა არსებობდეს. სხვანაირად ადამიანი უბრალოდ ვერ იზრდება. ხო, და ამიტომ ამბობ ხოლმე, როცა ადამიანი მოდის ყოველთვის ეუბნები, რომ სამრევლო ცხოვრებას მიაქცია ყურადღება, ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად მოახერხებ ინტეგრირება სამრევლო ცხოვრებაში. ძალიან მნიშვნელოვანი. ამის გარეშე უბრალოდ ძალიან რთულია და არ გამოდის ჩვენი სულიერის და თანამოაზრეები აი ამ საქმეში არის ძალიან მნიშვნელოვანი, თვით სამრევლო ცხოვრებაშიც კი. ჩვენ თუ ერთნაირად ვერ ვხედავთ ღვთისაკენ სავალ გზას, ძალიან გაგვიჭირდება ერთად ყოფნა და ძალიან გაგვიჭირდება ერთად უფლისძიება. ამას უფლისულისაგან განშორება ცოტათი მეამეს შევეხე, მაგრამ კეთრად გამოხატული არის იოსებ ისიქასთანაც და გრიგოლ ხანძთელთან. კეთრად სამაგალითოდ მონაზვნებისთვისაც კი. მაგრამ რაც შეეხება ერის ადამიანს, რა თქმა უნდა, ესე ვერ განაშორება ამას უფლისულს, მაგრამ პრინციპები იგივეა. მე ესე მგონია, რომ ქრისტიანიც, ერის ადამიანიც უნდა განეშოროს ამასოფლის სულს, მონაზონიც, ოღონ მათი განშორების რაოდენობრივი მახასიათებელი განსხვავდება. მაგრამ არსობრივად ერთდა იგივეა ეს. არ შეიძლება, რომ გიყვარდეს ეს სოფელიც, ანუ აქ ძალიან დიდი სიბზნეა საჭირო, რომ ესე იგი არც
სულიერ ცხოვრება დაიზიანო, მაგრამ არც ყოფით ვალდებულებები გააფუჭო, რაც გაქვს, იმიტომ რომ ერის ადამიანი ხარ. ეგ ძალიან რთულია, მაგრამ ცოცხალ მაგალითს იძლევა ეს ორივე დიდი მოღვაწე და სწორედ აი ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ესეთები გახდნენ, სწორედ ეს არის, ამას სოფლის სულს მკვეთრად განეშორენ ისინი. ხო და აი მორჩილებაზე ვამბობდი, დამოვიწყდა, ერთი რაღაც მავიწყდებოდა. მონასტერში, თქვა, ეგრიგო ხანძთელს ემორჩილებოდნენ და იოსების სიკას. ან თუნდაც რაოდენობრივი თვალსაზრისით შემცირებული, მაგრამ მორჩილება მოძღვართან თუთვლი, რომ უნდა ყავდეს მოძღვარი. ეს ჩემი პირადი მორჩილება კი არ არის. ეს გრიგო ხანძთელისადმი მორჩილება კი არ არის პიროვნულად და იოსების სიკასთან. ეს არის დღევანდელი კალენდარული მონაცემებით, ეს არის ეკლესიის 2000 წლოვან ტრადიციასთან მორჩილება. შეროდესაც მოძღვარს აირჩევ და მაშინ უჯერებ. იმიტომ უჯერებ, რომ ეს მოძღვარი ზუსტად იმას გადმოგცემს თავისი გამოცდილებით გამტკიცებულს, რაც არის ეკლესიის 2000 წლოვანი ტრადიცია. ფაქტობრივად შენ ემორჩილები ეკლესიას. მაგრამ თუ ეს ადამიანი ცდება, მაშინ ბრმა არის და შენ სავალალო მდგომარეობაში აღმოჩნდები. ესე იგი, ძალიან დიდი სიბზნე მართებს ადამიანს მოძღვრის არჩევის საქმეში. ძალიან დიდი. უნდა გამოცადო მოძღვარი, გამოცადო მოძღვარი. და თუ დაინახე, რომ იგი აცდენილია 2000 წლოვან ტრადიციას, მაშინ აღსარება შეიძლება თქვა, მისი ხილიდანაც ეზიარო, მაგრამ მის რჩევებთან უნდა ფრთხილად იყო. ეს არის რეალობა, ეს რეალობა საქართველოში უფრო მძაფრად არის. მაგალითად, საბერძნეთში მღვდელი ავტომატურად მოძღვარი არ არის. მღვდელი არის მღვდელი. მოძღვარი რო გახდეს, ის საეკლესიო იერარქიამ უნდა დააკვირდეს წლების განმავლობაში და მერე გადაწყვიტოს. ამა აქვს თუ არა ამ ადამიანს ის გამოცდილება, რომ იგი მოძღვრად, ანუ სხვებს უწინამძღოს ამის გამოცდილება უკვე დაუგროვდა თუ არა მას. ჩვენთან ახლა ადამიანი ხდება მღვდელი, ეგრევე უკვე მოძღვრის სტატუსი აქვს და თან თუ მას უკვე მოძღვარიც არ აყავს, ნუ ხშირად ხდება ესე, რომ მოძღვარი მღვდელი რო ხდება, ადამიანი მოძღვარი აღარ ყავს, ძალიან ძიმე სიტუაციას ვღებულობთ მერე უკვე. ხო, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს. ამიტომ ტრადიციასთან კავშირი უნდა ქონდეს აუცილებლად სასულიერო პირს და ტრადიციასთან კავშირი გულისხმობს გამოცდილი ადამიანებისგან მუდმივად სწავლას და აიქაც საოცარი მსგავსება გრიგოლ ხანძთელსა და იოსები სიკას შორის. გრიგოლ ხანძთელი, აი ეს ქართული გამოთქმორო გამოვიყენოთ, კარდაკარდ ადის და ეძებს გამოცდილ ადამიანებს. იქ პირდაპირ წერია, ზოგისგან რაღაცა ისწავლა, ზოგისგან თქვა ასკეტური, თქვა რა ისწავლა, მარხვა ისწავლა ზოგისგან, ესე იგი მარტო ბალახის ჭამით რო არსებობენ, ეგ ისწავლა ზოგისგან, მიწაზე წოლა ისწავლა ზოგისგან, ღამის თევა, ღამე რო არ დაიძინოს, ეს ისწავლა ზოგისგან, ლოცვის ნიუანსები ისწავლა და ასე შემდეგ. ყველასგან რა, აი როგორც ფუტკაირო დადის და აგროვებს. ესია იოსები სიკასტიც. ერთ-ერთი მისი მოძღვარი იყო დანიელ კატონაკელი, კანონიზირებული წმინდანია სხვათა შორის და ის ტიპიკონი, რომელიც იოსები სიკასტმა მიიღო, დანიელ კატონაკელისგან მიიღო. იოსები სიკასტმა რო კარგი ტიპიკონი შექმნა თავისი მონასტრისათვის, ეს ტიპიკონი საბა განწმენდილის ლავრიდან მოაქვს, კონსტანტინოპოლიდან მოაქვს და კიდე სხვადასხვა ადგილებიდან მოაქვს, კრებს და საკუთარი მონასტრის საჭიროების შესაბამის განწესებას ადგენს. ანუ გრიგო ხანძთელი სწავლობს. ადამიანი, რომელიც საკუთარ თავში ხელთუქმნელ ნათელს ატარებს, სწავლობს მუდმივად. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენთვის სამაგალითო სასულიერო პირებისთვის. სულ უნდა სწავლობდეთ. სულ. არასოდეს არ უნდა დადგეს მომენტი, რომ თქვი, იტყვი, რომ ეცრა მე სწავლა აღარ მინდა. შეიძლება დეკლარირებულად ესე არ განაცხადო, მე ხა სწავლა არ მინდა, იმიტომ რომ თლათ ეხა სულელები ხوار ვართ, მაგრამ ცხოვრების წესში უნდა ვლინდებოდეს. სულ უნდა იყო მზად, რომ მოძებნო, კითხო, ყველას კითხო. ეძებო ადამიანებისაც შეიძლება კითხო. სულ გაუთავებლად ესე. იმიტომ რომ ყოველთვის არსებობენ ადამიანები, რომლებიც ჩვენზე მეტი იციან. მით უმეტეს საქართველოს სინამდვილეში, რაცა 70 წლიანი ტოტალური ათეიზმის
ტყვეობაში გამოკეტილები ვიყავით და ტრადიციებს აბსოლუტურად ჩახსნილები და ჩაწყვეტილი იყო ჩვენთან ყველანაირი ტრადიცია. მარტო არსებობდა მადლისმიერი ტრადიცია, მადლისმიერი. რო საღთო მადლი როა. მაგრამ საღთო მადლმა რო გასწავლოს გული წმინდა უნდა ქონდეს. და პრობლემა აქ ჩვენ გვაქვს აშკარად. ზოგი იტყვის ხოლმე რომ როგორ აი პატრიარქს ხო ხონდა, პატრიარქს არ ხონდა კავშირი ბიზანტიურ სამყაროსთან. მას ჰქონდა რუსულ სამყაროსთან კავშირი, თუმცა იმ რუსულ სამყაროს კარგ გამოცდილებებთან ჰქონდა კავშირი. მაგალითად მის ერთ-ერთი მასწავლებელი იყო მიტროპოლიტი პიტირიმია სახელად, გვარი არ მახსოვს, ნიჩაევი მგონი გვარად. ეს იყო ძალიან გამდიდი სულიერი გამოცდილების მქონე ადამიანი, ძალიან საინტერესო სულიერი სკოლა ჰქონდა, ასე ვთქვათ. და ძალიან ბევრი რამე ისწავლა პატრიარქმა მისგან. იმიტომ რომ მე რაც წამიკითხია, რეებს ასწავლიდა მიტროპოლიტი პიტირიმი, გარდაცვლილია თავისთავად ცხადია უკვე. და მე პატრიარქი როცა ფიზიკურად მხნეთ იყო და ახალგაზრდა იყო და მისი მსახურება მინახავს საკურთხეველში, ძალიან ბევრი მეცნო. ძალიან ბევრი მეცნო. ეს საინტერესოა. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ პატრიარქს ეს გამოცდილი ბევრი გამოცდილება ჰქონდა ამ კუთხით. მაგრამ ნაკლებ ყურადღებას ვაქცევდით ჩვენ მას, ნაკლებ ყურადღებას, ნაკლებად ვსწავლობდით მისგან. პატრიარქს უყვარდა სწავლება პირადი მაგალითით. ის აკეთებდა, ჩვენ გვერდზე ვიდექით და იმას არ ვიმეორებდით. აი მაგალითად პატრიარქი მსახურება რო დაიწყებოდა, საკურთხევლიდან რო ესე დადგებოდა, მთელი მსახურება შეიძლება არ განძრეულიყო. აი ესე, სვეტივით იყო, მყარად და ჩვენ მე მგონი ესე ვერ ვიქცევით. არა და ესე უნდა იყოს, გვდელო დადგება, მინიმალური მოძრაობა უნდა ქონდეს. სუნთქვაც კი რო სუნთქავს არ უნდა ეტყობოდეს. აღარ ვლაპარაკობ მიდგეს მოდგეს რაღაცები აკეთოს და იცით რა გაფრთხილებაა კონდაქში, სამღვდელო კონდაქში. უკეთო მღვდელი საკურთხეველში წირვის დროს საკუთარ თავს მოემსახუროს. სასიკვდილოდ ცოდავს. ესეც სიტყვები წერია. ანუ სასიკვდილო ცოდვაში ვარდება. გესმით? რატომ? ამას თავის მიზეზი აქვს. როდესაც საკურთხეველში დგას მღვდელი, მას უნდა ქონდეს მთელი სისავსით განცდა ცოცხალი ღმერთის იყოფობისა. მე არ მეგულება ადგილი სამყაროში სხვაგანსად, აი დადიან თქვათ იერუსალიმში წავლენ თქვათ, მე ყოფილვარ და აი ქრისტე დადიოდა, უამრავ ადგილას დადის ადამიანი. წმინდა ადგილებს მოილოცავს. არსად, არსად ისე ღვთის განცდა, ღვთის სიდიადის განცდა, არსად ღვთის განცდა როგორც ცოცხალისა, ისე არსად არ არის როგორც წმინდა ტრაპეზის წინაშე. თვარშობილ გრიგო ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ჩემთვის იერუსალიმის და გოლგოთას და ყველაფერი არის წმინდა ტრაპეზი. არსად. ანუ თუ აი ხო არის ღვთისშიში და გრძალვა ღვთისა. თუ ეს მე არ მაქვს წმინდა ტრაპეზის წი როცა მე ვწირავ, მაშინ ის არსად არ მაქვს. არსად არ მაქვს. ამიტომ არ შეი და ეს თუ მაქვს, რაში უნდა ვლინდებო? თუ არ მაქვს ხომ აწუხებს და წუხილი რაში ვლინდება, რომ მინდა რომ კონდეს და თუ მაქვს ხომ აქვს და რას ნიშნავს? ქრისტე რო დაინახო, რას იზავ? ღმერთის სიდიადე რო და ხელთუქმელი ნათელი რო დაინახო, რას იზავ? არ დაფოკუსირდები მთლიანად იქა, რა იწურები იქა სულ? გესმით? აი ეს. ამიტომ თუ შენ თავს ემსახურები, ანუ რაღაც მიწიერს, თუნდაც მნიშვნელოვანს აკეთებ, ეხლა თუ არავინ არ არის და მარტო წირავ და სტიქაროსანი არ გემსახურება, მაშინ რა თქმა უნდა სხვა არის. ამიტომ სტიქაროსნების როლი უდიდესია. თუ სტიქაროსნის გამო მღვდელი იწყებს წრიალს, აბა მომაწოდე და აბა ეს რა ქენი და კაცო რა გითხარი მე შენ და ეს სტიქაროსანი სასიკვდილო ცოდვაში აგდებს მღვდელს და თავათაც ცოდავს. ამიტომ სტიქაროსნის როლი ძალიან მნიშვნელოვანია, ესე როგორც ქირურგის ასისტენტი, ქირურგი რომელიც სასიცოცხლო ორგანოებს ჭრის და ეხება და უცებ ასისტენტმა დაუგვიანა რაღაცა და ამის გამო პაციენტი შეიძლება მოკვდეს. აი ეს პასუხისგებლობა აქვს სტიქაროსანს. აი ესე კონცენტრირებული. აი ესე უნდა იყოს. რაც არ არის ხოლმე. ხო და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ტრადიცია, ტრადიცია. გამოცდილი ადამიანებისაგან სწავლა, ხო, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ორივე წმინდანთან არის, ამიტომ ორივე წმინდანა იოსები ისიქას რო კითხულობ, იცოდე რომ კითხულობ თელ 2000 წლოვან გამოცდილებას ეკლესიისა, შეიძლება ასე ითქვას და აი სულიერ სკოლას შევეხე,
ორივემ დაარსა სულიერი სკოლა. სულიერი სკოლა არა აკადემიური თვალსაზრისით, ლექციები იკითხებოდა და რა. არამედ სულიერი სკოლა იმ თვალსაზრისით, რომ ორივე მოღვაწემ გაზარდეს სულიერი შვილები, რომლებმაც მისი საქმე გააგრძელეს. აი როგორც უფალმა გაზარდა მოწაფეები, რომლებმაც ქრისტეს საქმე გააგრძელეს, საერთოდ უნდა ითქვას, რომ მოღვაწის თქვათ ნაყოფთა შორის უმნიშვნელოვანესია აღზარდა თუ არა მან თავის საქმის გამგრძელებლები. თუ მან თავის საქმის გამგრძელებლები არ აღზარდა ან ვერ აღზარდა ერთი მაინც, მაგალითად სილვან ათონელმა აგეს სოფრონ სახაროვიანო, სოფრონ ინგლისელი აღზარდა. ხო, ერთი მაინც თუ არ აღზარდა, ნუ კი არ ვიტყვით, შეიძლება ის დიდი წმინდანია, მაგრამ აი ეკლესიისათვის უმნიშვნელოვანესია, როდესაც და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლას ქნის, სკოლაში გულისხმობ, რომ მოწაფეებს ზდი, რომლებიც შენს მერე შენ საქმეს აგრძელებენ, ანუ შენი საქმე არ გაჩერდა, გარდაიცვალე და შენი საქმე გაგრძელდა. და გაგრძელდა ისე. და ისეთი რაღაცებს აკეთებენ, რომელიც შენ არ გაიკეთებია, როგორც ქრისტემ თქვა, ჩემზე მეც გააკეთებთ. ქრისტემ 3 წელიწადნახევარი იმოღვაწევა და სადღაც 300 წელიწადში, უფრო ადრე, 250 წელიწადში ისე იმოქმედას მოწაფეებმა და მოწაფეებმა, რომ რომის იმპერია, რომელიც დევნი და ქრისტიანებს, რომის იმპერია მუხს მოუდრექს ქრისტეს. ნახეთ, რა უცნაური რაღაცა მოხდა. ხო და იოსების კასტანაც ესეა, საოცარი რაღაცები გააკეთეს. ეფრემ არიზონელმა, კაცი ისე გარდაიცვალა, ინგლისური არ იცოდა. მარტო იცოდა, ოკეი, სკნილი ეჭირა ხელში და იყო პატარა. მეტი არაფერი, აი პატარა კაცი იყო, სკნილი ხელში ეჭა, სულ იღიმებოდა. ერთი მონასტერი დაარსია, აბა ეგეთი საქართველოში. ერთი ეგეთი მონასტერი გამიკეთეა, აბა. აი ეს არის. ეს არის ის მუხტი და სკოლა. ნუ თქვათ ხომ, ჩემთვის საყდური ხშირად ის ამბობო, იოსების იქასტის სკოლა და თითქოსო რაღაცა და რაღაცა ეკლესიაში რაღაც სკოლა. ეთყობა კარგად ვერ გამარტავ. იოსების იქასტის სკოლაშო ვახსენებ. მე ეკლესიაში არსებულ ცალკე უჯრედზე კი არ, ცალკე სექტორზე კი არ ვლაპარაკობ. ეთყობა ეს ტერმინი დასახვეწი არ არის სწორი მთლად. ვიყენებ გამზადებულ ტერმინს, ვიყენებ სკოლას, ვიყენებ და ადამიანებს ექნებათ ასოციაცია, რომ ესე იგი ეკლესიის წიაღში რაღაცა სექტორი. არა. მე გულისხმობ, რომ ერთმა ადამიანმა თავის წიაღში, თავის მოღვაწეობით მთელი ეკლესიის ტრადიცია გააცოცხლა და კონკრეტულად ეს არის ევქარისტიული ცხოვრება და გონებისმიერი ლოცვა. ანუ ის პრაქტიკა, რომელიც მოციქულთაგან მომდინარეობს. აი ამაშია საქმე. ეს არის, ანუ ერთი ან რამდენიმე მოღვაწის მიერ მთელი ტრადიციის გაცოცხლება. ეს არის სწორედ სკოლაში ეს იგულისხმება. და რა არის, არის ქრისტოცენტრული აზროვნება, ევქარისტიული ცხოვრება, მყუდროება, ანუ ისიქაზმი, სულის დუღარება, მოწამეობრივი, სულის კვეთება, ღვაწლში მოუღლელობა. ეს არ არის, აი ეს არ არის ქრისტიანობა, რაც ჩამოვთვალე. ხო და გრიგო ხასელმას და იოსებ ისიქაზმას სწორედ ეს გააკეთა. და ბოლოს როცა საუბრობთ ამ ორი მოღვაწის, თქვათ, სულიერ სიჯანსაღეზე, მინდა რომ რაღაც ესეთი, აი რაღაც ერთგვარი რეზიუმესავით შეიძლება იყოს ეს. თეორიული განათლება და სულიერი პრაქტიკა. ორივე ქონდათ ორივეს. ნუ გრიგოლს ხო უზადო განათლება ჰქონდა საერთოდ, ენები იცოდა და ასე შემდეგ. იოსების იქას თითქოს ხო ორი კლასის განათლება აქვს, მაგრამ მის წერილები წაიკითხეთ. როგორ ამჟღავნებს საოცარ ცოდნას ღვთისმეტყველებისას და პატრესტიკისას. ანუ ძალიან ბევრს კითხულობდა. მიხედვით იმისა, რომ თითქოს ეს განათლება მას არ უნდა ჰქონოდა. მას ჰქონდა თეორიული ცოდნა, საკმაოდ მყარი და ასევე სულიერი ცხოვრების პრაქტიკა ხო ჰქონდა და ჰქონდა. ოსტატი იყო ლოცვის, შეიძლება ასე ითქოს. მორჩილება და თავისუფლება. ხშირად არის, რომ მონასტერში, მონასტრო თქვა იოსების იქასტი მკაცრი, აგდგო ხანსთელი მკაცრია და განცდა შეიძლება მოგქონდეს ადამიანს, რომ იქ თავისუფლების ნასახი არ არის. ეს არის ტყუილი, არ დაიჯეროთ. პირდაპირ გეტყვით, სადაც არ არის თავისუფლება, იქ ქრისტიანობა მომენტალურად ყვდება და გადაიქცევა ტოტალურ სექტად, რომელსაც არანაირი ნაყოფი არ გამოაქვს. გრიგო ხანცთელთანაც და იოსების იქასთანაც არის საოცარი თავისუფლება. უბრალოდ ეს უნდა წაიკითხო და დაინახო. უნდა განიცადო, უნდა იგრძნო. გრიგო ხანცთელთან პირდაპირ წერია, დეკლარირებულად წერია, რომ იგი, ესე იგი, თავისუფლებაში აღზდიდა თავის სულიერ შვილებს. თავისუფლებაში აღზდიდა.
და იგივეა იოსების იქასთანაც. მასო თავისუფლებაში არ აღეზარდა. უბრალოდ აი როგორ არის იცი ჩვენ ახლა ვიცნობთ მათ შვილიშვილებს, იოსების იქასთანის შვილიშვილებს. თქვათ ეფრემ არიზონელის კაცნობის შესაძლებლობას მოგვიწია, რომელიც იოსების იქასთანის გაზრდილი იყო და ისე იგი ხელი მოუკიდა ეფრემს ესე ამას იოსების იქას ხო ეკნებოდა ხელი მოკიდებული და მას მოუკიდა ხელი ეს. თქვა ერთხელ მახსოვს ანდრია პირველწოდებულის თავის ქალა იყო ჩამობძანებული და სიონში თუ სამების ტაძარში აღარ მახსოვს და მე პატევად ხვდა რომ ეს მეჭირა და ხელს ვადებდი აქ ხო ქრისტეს ხელი დადებული ხო იქნებოდა აღლათ იქნებოდა ქრისტეს ხელი დადებული და მე ნუ ეს ფსიქოლოგიურია თუმცა რატო მარტო ფსიქოლოგიური ეს ხო სიწმინდეა და ხო და ესე იგი თავისუფლებაზე საუბრობდი და ხო აი ეფრემ არიზონელი ეს იყო თავისუფლების ზეიმი. თვითონ ეს ადამიანი იყო მთლიანად თავი განხორციელებული თავისუფლება იყო რო ნახავდი და მათი მემკვიდრეები იოსეფის იკასტის შვილიშვილები გინა მიტროპოლიტი ათანასე რომელსაც ვიცნობ და იმიტომ ამბობ და ეფრემ ვატოპედელი ამას რომელსაც ასევე ვიცნობ თავისუფლების ზეიმია იმიტომ არის აყვავებული მთელი ლიმასოლის მიტროპოლია და იმიტომ არის აყვავებული ვატოპედის მონასტერი და ეს კიდე რაშიც ვლინდება რომ თავისუფლება ამ ადამიანებს აქვს თვალებში სიხარული. სადაც თავისუფლება არ არის, სიხარული არ არსებობს. ეს არის, ამიტომ თავისუფლება არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნიშანი ფაქტორის და ნიშანის როს ჩასახის სულიერი ცხოვრება მიდის, ანტინომია, მორჩილება და თავისუფლება, ანტინომია. მაგრამ ეს ანტინომია არსებობს რეალურად. კანონი და სულიერი ავტორიტეტი, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, იოსების იქასთან ახლა უცებ იქაც არის რამდენიმე ადგილი ესეთი გრიგორ ხანძთელთან ძლიერად გამოკვეთილად მე ვინერთი მაგალითი გითხრათ კანონი იყო არსენის გაპატრიარქების საწინააღმდეგო საეკლესიო კანონი არსენის გაპატრიარქებას გრძალავს იმიტომ რომ ეს არის დარღვევა საეკლესიო ბრავალ საუკუნოვანი კანონის გრიგორ ხანძთელის ავტორიტეტმა გადაძალა საეკლესიო კანონი. საოცრება მოხდა. გრიგოლ ხან საერთოდ ეკლესიაში ავტორიტეტი არ არის, ეკლესიაში ავტორიტეტი იესო ქრისტეა, მაგრამ ადამიანი რომელიც განღრთობილ მდგომარეობას აღწევს, სადაც ეს აკუმულირებულია, მოდი ეს ვთქვათ, საღვთო მადლი და ენერგია, ის ხდება კანონზე მაღლა, ის როგორც ქრისტე დგას კანონზე მაღლა. ამიტომ საოცრება მოხდა. საეკლესიო კანონით არსენს არ ეკუთვნის პატრიარქობა და არსენი ხდება პატრიარქი, იმიტომ რომ გრიგოლმა თქვა ასე. და გრიგოლი უბრალო მღდელია, მღდელი ეპისკოპოსიც არ არის და მთელი სინოდალური კრება აი ესე უსმენს გრიგოლს და გრიგოლი ამბობს არსენი უნდა იყოს პატრიარქი და არსენი გახდა პატრიარქი. იოსების იქასთანაც იგზნობა ეს მისი ავტორიტეტი ძალიან და სხვათაშორის მას რო არ ქონოდა ეს სულიერი ავტორიტეტი მინდა გითხრათ რომ მან მართალია გააცოცხლა 2000 წლოვანი ტრადიცია ევქარისტიული და გონებისმიერი ლოცვის ტრადიციისა, მაგრამ იმ დროს, იმდანაც დაკნინებული იყო ეს ტრადიცია და იმდანაც შეურაცხყოფილი იყო გონებისმიერი ლოცვა ეფრემ არიზონელი იხსენებს თუ იოსების იქასთანი იხსენებს. მიდიოდი ერთ-ერთ მონასტერში და ვნახერთი მოხუცი პერიოდე, ფისოა ყავსოდი, ფისოს ეთამაშება რა. მიდიოდი და დიდხანს ეთამაშება ფისოს რა. ანუ ჯერ ამდენი დრო სადა აქ ბერსო ფისოს ეთამაშო ამდენი ხანი და ვეუბნები ხო ამას ხოჯობია ლოცვაო და ლოცვამ ხიბლი იცისო კაცო იმ ბერმა მითხრაო და ისე საყვარლათაა გაღწერილი არ ვარ განიკითხავს რომ ესე იქ პეტერე მოხუცი ის და ფისოს ეთამა ესეც საყვარლათაა გაღწერილი ფიესოს ლოცვამ ხიბლი იცისო და გააგზელა ფისოსთან თამაში აი ეს მდგომარეობა იყო მაშინ ინტენსიური ხშირი ზიარება დღემდე ზოგიერთ მონასტერში ათონზე ხშირი ზიარება არ ხდება იშვიათად ხდება ზიარება. ანუ ეს პრობლემა დღესაც კი არსებობს, სადაც იოსების იქასთანის ავტორიტეტმა და სულმა ვერ შეაღწია. ანუ არაჯანსაღი ტრადიცია იყო გაბატონებული, არაჯანსაღი კანონი. ის როგორც საქართველოსია, მინდა გითხრათ, ის იშვიათი ზიარების არაჯანსაღი კანონი და გონებისმიერი ლოცვის აღძალვის კანონი. მე მახსოვს საქართველოსში იყო კანონი, არაჯანსაღი კანონი, წმინდა წერილის საკითხვა რომ არ შეიძლებოდა განსაკუთრებული კურთხევის გარეშე მოძღვრისაგან. ქრისტეს სიტყვებს რა უფლება მაქვს, მაშინ ქრისტეს სიტყვები დაგიმალო და ჩემი კურთხევით უნდა იკითხო შე? პირიქით, შე უნდა კითხულობდე წმინდა წერილს და იმით მოხვიდე ჩემთან.
პირველად უნდა გააკეთო ქრისტეს უნდა მოუსმინო, მაგრამ იყო ეგ პერიოდი საქართველოს შეხა, მადლობა ღმერთს გამოვედით აქედან და იმედი მაქვს დანარჩენი პრობლემებიდანაც გამოვალთ. მაგრამ აი ავტორიტეტი ამ შემთხვევაში, რომელიც სხვა დროს დამანგრეველია, ადამიანის ავტორიტეტი ზოგი შემთხვევაში ეკლესიაში დამანგრეველია, დესტრუქციულია, სექტები, სქიზმები იქნება, რაღაც დაჯგუფებები იქნება ეკლესიის წიაღში, რომელიც ეკლესიას გაემიჯნება და ეს არის პოტენციური სქიზმა. ჩვენთანაც არსებობს ესეთები, არსებობენ რაღაც ჯგუფები, რომელიც პოტენციურ სქიზმას წარმოადგენენ. ეს სერიოზული პრობლემაა. გესმით, როდესაც ხედავ, რომ თქვათ, აი თქვათ მე მღვდელი ვარ და ჩემი სიტყვებით იმით ყოველთვის ვაკნინებ საეკლესიო იერარქიას, საეკლესიო ხელისუფლებას, ადმინისტრაციას, პატრიარქს და ანუ იმ განწყობას ვნერგავ, რომ ჩვენ ვართ, აი ჩვენ ვართ. აი ისინი კაცო ისინი. გესმით, თუ ეს არის, ეს სერიოზული პრობლემა. საფრთხილოა უკვე, უკვე საფრთხილოა. ანუ მე ხვდები ავტორიტეტი, უფრო მაღლა ვდგები ვიდრე მთელი ეკლესია. მაგრამ აი ზოგ შემთხვევაში, ამშო გრიგო ხანძთელის მაგალითად, იოსებ ბისიკასტის მაგალითად მოვიყვანე, ზუსტად ეს ხდება და ეს არის ღვთისგან დაშვებული და ეს მიანიშნებს განსაკუთრებულ სიდიადეზე ამ ორი პიროვნების. აი ეს არის ნუ სიმკაცრე და სიყვარული ორივე განჩანს, სიმკაცრეს და სიყვარულის. იოსებ ბისიკასტთან სიმკაცრე ძალიან მაგრად ჩანს. მაგრამ ამბობდ როს მისი საოცარი სიყვარული სულიერი შვილების ადამი ესეც საოცრად ჩანს და მე ვფიქრობ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოძღვარს უნდა ქონდეს ორივე, სიმკაცრეს და სიყვარულის. ხან ერთია საჭირო და ხან მეორე და პავლე მოციქული ამბობს, ზოგ შეაგონე, ზოგი ამხილე, ზოგ სიყვარულით მოეკეცე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, სიკვდილი და სიცოცხლე. პავლე ამბობს, რომ ესე იგი ჩემთვის სიცოცხლე ქრისტეა და ამიტომ სიკვდილი შენაძენია და აი ეს რომ სიკვდილი შენაძენია და რომ სიკვდილი არ არის სიკვდილი ჩვენეული ერის კაცო ეს აერო გაგებით კვეთრად გამოხატულია გრიგო ხასთელთან კვეთრად გამოხატულია იოსებ ბისიკასტთან წაღან გითხარით კიდევაც როგორ ელოდება და როგორ ნერვიულობს ვაი თუ არ მოუკვდეო და ანუ გეშებენ მისი მოწაფეები ნუ გეშინია მოკვდები პრინციპულობა და სიმდაბლე სიმდაბლე ჩვენ ხშირად გონია უსუსურობა. სიმდაბლე არის საოცარი პოტენციური ენერგია ადამიანში, რომელიც აუცილებლად ვლინდება პერიოდულად პრინციპულობაში, იმიტომ რომ სიმდაბლე ეს არ არის ფსიქოსომატური მდგომარეობა, სიმდაბლე ეს არ არის რაღაც ზნეობრივი მდგომარეობა და ფსიქიკის რაღაც განსაკუთრებული მდგომარეობა, სიმდაბლე ეს არის ჩვენში ქრისტეს მყოფობა და ქრისტე უაღრესად პრინციპულია. ქრისტე არის სასჩილად პრინციპული. და შენში თუ ქრისტე არის სიმდაბლეც და არის პრინციპულობაც. კიდევ ეს ანტინომია. გესმით, აი ეს ანტინომიური წყვილები რატომ არსებობს ჩვენში? იმიტომ რომ თუ ჩვენში ღმერთია, სიკვდილიც არის და სიცოცხლეც არის, იმიტომ რომ ქრისტე მოკვდა და აღდგა. გესმის? და ამ შემთხვევაში პრინციპულობაც არის, სიმდაბლეც არის, მორჩილებაც არის, იმიტომ რომ ქრისტე მორჩილია ვიდრე სიკვდილამდე და თავისუფალიც არის, იმიტომ რომ სრული ღმერთია და ჩემში როცა ქრისტეა, მორჩილიც ვარ და თავისუფალიც. გესმით? აი ეს ყველაფერი. თეორიული განათლება და პრაქტიკა გითხარი. თუ შემში ქრისტეა, დოგმატური ცოდნაც არის შემში და პრაქტიკაც არის. მიწიერი სამშობლო და ზეციური სამშობლო. პავლე მოციქულის საოცარი მაგალითი, რომელიც ზეციის მოქალაქეს უბწყინვალესი მაგალითია პავლე და მიწიერი სამშობლო ისე უყვარს, რომ ბევრს წერს ამაზე, რომ სათავარ, ესე იგი ჯოჯოხეთიც კი წავიდა, როგორ ჩემი ერი გადარჩეს, ხო? აი ესე იოსებსთანაც ჩანს ეს სიყვარული მიწიერი სამშობლოში, გრიგოლთანაც ჩანს და რაც თავარია მათი ნაყოფებით ჩანს. იოსების ცხოვრებამ, ისიკასის ცხოვრებამ ნაყოფად გამოიღო, რომ ბერძნული სამყარო მტკიცედ დადგა ევქარისტიული ცხოვრებისა და გონების მიერ, ანუ ეკლესია წამოიმართა და გამტკიცდა და გაძლიერდა და გრიგოლთან, ნუ საერთოდ სახელმწიფო შექმნა ფაქტიურად. მაგრამ ეს ისე ყოველგვარი ურაპატრიოტიზმის გარეშე. ნახეთ რა საოცრებაა აი აქ, ეკლესიის როლი, ეკლესიას რომ მოდიან ხოლმე და მოვა ადამიანი, მამო საქმე მაქვს, ვიფიქრე ქრისტეს ეძებს. დამჯდება, მამო სამშობლოს უჭირს. მერე მეთქი. ხო და აი მე იდეები მაქვს და ეს იდეები აი თქვენ დიდი სამროლო ყავთ და აქ უნდა ტრიბუნა მომცეთ და დავიწყოთ აქედან რა. ანუ თქვენი სამროლიდან დავიწყოთ და ამდენი ხალხი შემოგვიერთებ. წარმოიდგინე და რებს მეუნებია. ეს ჩემთან რომ მოდიან რა, უარესი მაგალითები მაქვს. ადამიანს პატრიარქთან უნდა შეგვახვედრო რა. რატო მეუნები? ანუ გესმის ისეთი იდეა აქვს, რომ პატრიარქს უნდა განუცხადოს და მე პატრიარქმა ამის ჭკუაზე იაროს და ამით საქართველოს გადარჩება.
და საერთოდ რომ ეს ეს 30 წელი როდესაც რას უყურებთ, როგორ უნდათ რომ ეკლესია ამბიონზე თვითონ დადგნენ. ამბიონზე, სადაც ქრისტე უნდა იქადაგებოდეს. და ჩვენ ხშირად ვაკეთებთ ამ შეცდომას, რომ ამოყვავს და ამბიონზე დავაყენებთ ხელისუფლებას. რა უნდა ხელისუფლებას ამბიონზე? რა უნდა? აქედან მხოლოდ ქრისტე უნდა იქადაგებოდეს. ხელისუფალი უნდა იყოს ამბიონის წინ მორჩილებით, სიმდაბლით, როგორც გრიგო ხანძთელის წინ. აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. როგორი სიმდაბლეს გამოხატავენ, ხო? მაშინდელი ძლიერნი ამასოფლისანი ეკლესიის იერარქი გრიგოლის მიმართ და ასე შემდეგ. ხელისუფალი უნდა დააყენო ამბიონის დაბლა და მორჩილება ისწავლოს და მორჩილები და სიმდაბლით მართოს ქვეყანა და ეს ქვეყანა აშენდება. ანუ ამბიონზე დადგომა უნდათ ხშირად. ეს 30 წელი გრძელდებოდა სულ ესე თუ ორმო რამდენი ხანი, რა ვიცი, რაც თავისუფლები ვარ. და ამავე დროს ეკლესია უნდათ გვერდზე ამოიყენონ თავიანთ პოლიტიკურ საქმიანობაში. ეს არ შეიძლება არაფრით, არაფრით არ შეიძლება. და კი, ჩვენი სახელმწიფო სეკულარულია. აი გრიგო ხანძთელის ცხოვრებაში ვკითხულობ, მე მაგალითად მგონია, რომ გრიგო ხანძთელის დროს სახელმწიფო იყო სეკულარული. საქართველოში. რატო? რატო ვამბობ ამას? იმიტომ რომ გრიგო ხანძთელი არ ერევა არანაირ კანონშემოქმედებაში არ ერევა. არანაირში არ ერევა. და სახელმწიფო მის მონასტერში ცხვრის არ ყობს და არაფერში არ ერევა. ერთადერთი რაც არის სახელმწიფო რასაც აკეთებს, ეხმარება მატერიალურად თავისი როგორც პირადი სურვილიდან გამომდინარე. და გრიგოლი რო დაინახავს რომ მეფე უზნეობას ჩადის აშოტი ამ შემთხვევაში, ეუნება რომ რასაკეთებ? სამ რამა გალიცაძლებ, როგორც იონ ნათლისმცემელი. მორჩა, სულეგარი, სეკულარიზმი აბა რა არის? აი ეს არის. აუ რამდენი შეიძლება ამ თემაზე ილაპარაკო, მე გავჩერდი. თუ კითხვები გაქვთ? ერთხელ ახსენეთ, რომ სულიერი და ამასოფლის ცხოვრება ერთმანეთში ერევათ. როგორ განვასხვაოთ, რომ სწორად ვიცხოვროთ? ერისკასმა უნდა მოახერხოს სულიერის და ამ ქვეყნიურის ჰარმონიული თანაარსებობა საკუთარ თავში. ერთხელ მახსოვს, ერთი მრევლის წევრი იყო, გარდაცვლილია ღმერთმა აცხონოს და დედამისი მოხუცი ასევე გარდაცვლილია. დედამისი იყო ძალიან საყვარელი ქალი, მაგრამ ძველი თაობის რაღაც, ანუ ხა ეს სულიერად ინვალიდები რო არიან, ანუ რწმენის, მაგრამ მე ბოლოს რომ მოექცა და რაღაცა უხარია მაინც და მივდიოდი ვაზიარებდი ხოლმე და მოდის და ეს ჩივის ეს ქალი, რომელიც ასევე გარდაცვლილია, რომ კაცო ზისო და სერიალებს უყურებსო, მე ვეჩხუბებიო. ვეუბნები, რას ქვია ეჩხუბები დედას სერიალებს უყურებს? არ შემილიაო მე ამის ატანაო სერიალები, უყურებ სერიალს და მე სხვა არ დავჯდები სერიალს, სხვა არ უყურებო. არ უნდა უყურო მეთქი. აბა რა ვქნაო? მეთქი ტელევიზორისგან ზურგი დაჯექი, დედაშენი ხო სერიალს უყურებს და შენ დედაშენს უყურე მეთქი. Ну ეს გასაგებია, ცოტა ეს უტრირებული ფორმაა, მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიქცეთ, ესე იგი, ერში როცა ვცხოვრობთ, არ უნდა ვიქცეთ ტერორისტებად. გესმით, უნდა ვიყოთ ძალიან მობიერნი ადამიანების მიმართ, საკუთარი თავის მიმართ უნდა ვიყოთ მკაცრნი და ჩვენს გარშემო ყოფი ადამიანების მიმართ უნდა ვიყოთ მობიერნი. ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა ერში ქრისტიანის მოღვაწეობისა და ცხოვრების. ძალიან მნიშვნელოვანია ეს და მე გარდა ამისა უნდა გვახსოვდეს, რომ მონაზნობა არის ნიჭი. ნიჭი. და ოჯახური ცხოვრებაც არის ნიჭი. რა თქმა უნდა, ადამიანს უნდა ჰქონდეს სიბზნე, რისი ნიჭი გაქვს. ზოგს აქვს მონაზნობის ნიჭი. ნიჭი, ეს არის ცხოვრების განსაკუთრებული ფორმა. და ამას ნიჭი ჭირდება. და ასევე ამას აქვს ერში მოღვაწეობის ნიჭი. გესმით? მაგრამ სულიერი ცხოვრება ამასაც და ამასაც აქვს, როგორ გითხრათ, ხარისხენი შეიძლება ქონდეთ. მე მაგალითად აი ჩვენ სამბროლოში არის მაგალითები, როდესაც ადამიანს ერშია, თქვა ცოლი ყავს, შვილები ყავს, ისეთი პროფესია აქვს, რომელიც სულიერებასთან არანაირ კავშირში არ არის, უფრო ფინანსებთან და რაღაც ესეთი რა, ეს უფრო პრაგმატული და ესეთი ცივის ტიპი, ხო შეიძლება ხა ადამიანი ხელოვანი იყოს და რაღაც ესეთი და კიდე მუსიკოსი და ამუნდაც მათემატიკოსი ან ფიზიკოსი, არა არა, ძალიან მიწიერი რაღაც ესეთი პროფესია აქვს. თქვენ რა წარმოედგენთ?
ეხა კონკრეტულ ამ ადამიანს ხარ ვასახელებ მინარი, გონი აქ არც არის და როგორი სულიერი გამოცდილება აქვს? ღმერთმა მისცა მას საოცარი სულიერი გამოცდილება და მე მინა გითხრათ რომ ბევრ ბერს არ ექნება ესეთი გამოცდილება. ბევრ მონაზონს არ ექნება ესეთი გამოცდილება. ეგეთი მაგალითები ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი. ამას რატო ვამბობ? იმიტომ ვამბობ ამას რომ ადამიანს ჩვენ გონია რომ მონაზონს ექნება მაგარი სულიერი გამოცდილება და ერის ადამიანს არ ექნება ესეთი გამოცდილება. ეხლა თუ მომიყვან გრიგოლ ხანძთელის და იოსების სიქასტის მაგალითს, მე მოგიყვან გრიგოლ პალამას მამას, რომელიც ერისკაცი იყო და მაშინდელი პარლამენტის წევრი იყო ბიზანტიის კარზე და წმინდა ნიკოლოზ კავასილას მაგალითს. ეს ორივე ადამიანი კანონიზირებული წმინდანი, ორივე ერისკაცი, ნუ გრიგოლ პალამას მამას ბოლოს გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე აღიკვეცა ბერად, მაგრამ ნიკოლოზ კავასილი ბოლომდე ერისკაცად დარჩა. აჰა, ერის ადამიანები. ასე რომ როგორ განვასხვაოთ? ეს არის კიდევ ვიმეორებ, შენ თუ გაცნობიერებული გაქ, რომ შენი მიზანი არის იესო ქრისტე მოიპოვო შენს გულში, მოუხმო და მადლი მოიხვეჭო, რომ შენი გული გახდეს ყოვლადწმინდა სამება ღმერთის სამეფო, შენი მიზანი თუ ეს გაცნობიერებული გაქ ეს მიზანი. თუ მონაზონი ხარ, კარგი მონაზონი იქნები. ხოლო თუ ერისკაცი ხარ, კარგი ერისკაცი იქნები და ნებისმიერ პროფესიაში კარგი პროფესიონალი იქნები. თორ მონასტერში შეიძლება არება, როგორც ერთი ჩვენი აქ არის, არ არის. ის მონაზონი არ არის, ერისკაცია, მაგრამ არ ეწყინება რომ გაიგონოს, იმიტომ რომ სახლას არ ვასახელებ. მამო, ერთხელ მე ბერობას ხონა გადაწყვეტილი. ვენები შენ? ხო, ხო, ბერობა მქონა. და რავი, რამდენიმე თვე უცხოვრია მონასტერში. და რამდენიმე თვე მონასტერში ასაკეთებდი. როგორ ცხოვრობდი სულიერად? ლოცვა იქ ისწავლე. რა ლოცვა? კელიაში შტოფით გვინომედგა. ხო, ეგეთი მონასტერებს არ შეიძლება არსებობდეს. ანუ ადამიანებში ყველგან შეიძლება აურიოს. ასე რომ ესე იგი ქრისტე მოიპოვეთ გულში და მან იცის როგორ გატაროს. ქრისტე არის გზა. მონაზონიც ამ გზაზე დგას და ერის ადამიანიც. და ეს გზა არა მარტო მონასტერში გადის, არამედ საერო ცხოვრებაშიც გადის. როგორ დავიცვათ ბალანსი თავისუფლებასა და მორჩილებას შორის? ანუ სად გამოვიჩინოთ თავდაბლობა? ამავე დროს არ დავკარგოთ საკუთარი სულიერი მე, რომელსაც ქრისტიანობა ქადაგებს? როგორ განსაზღვროთ, როდის დავრჩეთ საკუთარი პრინციპების ერთგული, რომელსაც შინაგანი ხმა კარნახობს? როდის გამოვიჩინოთ მორჩილება? ერთელი კასკადია პრობლემებისა, რომელიც ადამიანს ყოველთვის შეეშლება, თუ მასში ღვთისმადლი არ არის. ამიტომ წეგან გითხარით, რომ თავისუფლება და მორჩილება არის ანტინომია, რომელიც პრაქტიკულად წყდება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გულს გაუხსნით ქრისტეს, იმიტომ რომ ქრისტე არის მორჩილიც და თავისუფალიც ერთდროულად. თან მას აქვს სრული სისავსე მორჩილებისა, იმაზე მეტი რომ აღარ შეიძლება, და სიმდაბლისა და სრული სისავსე თავისუფლებისა, რომლის მეტი აღარ შეიძლება. რაც შეეხება, ხო, ამიტომ რატო გეუბნებით, ეს მოკლე პასუხია. იმიტომ რომ ყოველ ნიუანსში შეიძლება მოძღვართან გაარჩიო, რომ რაღაც არის და აი როგორ გავაკეთო და მოძღვარმა შეიძლება გირჩიოს, აი ესე ალბათ და ასე. სხვათაშორის მოძღვარი უნდა გაუფრთხილდეს ძალიან ადამიანის თავისუფლებას. არასოდეს არ უნდა ვიძალადო, მე შეიძლება მოგცე რჩევა და თქვათ რაღაცა გზა დაგანახო, მაგრამ დანიშნული გადაწყვეტილება მაინც შეუნდა მიიღო. ეს ადამიანებს ხოთაშორის უჭირთ ხოლმე განსაკუთრებულად მაშინ, როდესაც მოძღვართან ჰქონდათ ცოტა არასწორი ურთიერთობა, როცა ყველაფერს მოძღვრის კარნახით აკეთებდნენ. ეს ერთის თითქოს ხო კარგია, მაგრამ ეს დესტრუქციულია, მით უმეტეს ერის ადამიანისათვის. ერის ადამიანს არ, ესე იგი, არ დაუდია მორჩილების აღთქმა. და მორჩილების აღთქმა, როცა იდება ეს ადამიანი მონასტრის გალავნის შიგნით შედის, იგდებს მორჩილების აღთქმას და მას პასუხისგებლობა თითქმის ნულოვანი აქვს უკვე სოციუმში. და შეხო ესე არ ახარ. შენ ერის ადამიანს ვყავს, იქ მეუღლე ყავს, შვილები ყავს, სამსახური გაქვს, გესმის, გარეთ დადიხარ, იქ ტაქსი ჩაჯდები, ადამიანს შეხვდები, მეზობელს დაელაპარაკები.
რა ყველა ყველაფერზე ირბენ და მოზღარს კითხავ თუ რა არის, ხო გესმით? ეს არაფერთან შეიძლება ეს. და კიდევ ერთი, თავისუფლება ინსტრუმენტია მიზნის მისაღწევად. გარკვეულწილად ეს შეიძლება ესე ჩავთვალოთ, მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. თავისუფლება ონტოლოგიური თვისებაა ღმერთის. საღვთო ონტოლოგია. ანუ არსობრივი, აი მაგალითად, სიყვარული მიზანია თუ საშუალება? კაცმარტკოს ორივეა, ხო? ხა მე რომ მაგალითად ღმერთთან მივიდე, მე სიყვარულნო ვისწავლო და სიყვარული ერთ-ერთი ინსტრუმენტი ხდება თითქოს, ხო? მაგრამ ამავე დროს ის მიზანიც არის, იმიტომ რომ ღმერთია სიყვარული და თავისუფლებაც ესეა. გესმით, თავისუფლება ერთის ხრივ თითქოს ინსტრუმენტია ღმერთმა მე მომცა, მაგრამ ამავე დროს საღვთო ონტოლოგიაა ეს. გესმის? ღმერთი, იმიტომ რომ ნახეთ, როცა ვლაპარაკობთ, ღმერთი არის სიყვარული. შეიძლება სიყვარული თავისუფლების გარეშე. ესე იგი, თავისუფლებაც ღმერთის ონტოლოგიური თვისებაა. შეიძლება სიყვარული სიმდაბლის გარეშე. ხო, წარმოიდგინეთ. აი, ცოლქმარს ერთმანეთი უყვარს, მაგრამ რატომღაც ერთი მეორე ზემოდან უყურებს. აბა, ან მეგობრებს ერთმანეთი უყვართ, ზემოდან უყურებ, ხო? გესმით? ამიტომ ეს სადაც სიმდაბლე არ არის, იქ სიყვარულიც არ არის. ამიტომ ღმერთი არის სიყვარული, ნიშნავს ღმერთი არის თავისუფლება, ღმერთი არის სიმდაბლე, ღმერთი არის ურთიერთობა. ურთიერთობაც კი არის, ურთიერთობაც არის საშუალება, საშუალება რომ გავიზარდოთ, მაგრამ ურთიერთობაც ონტოლოგიური თვისებაა ღმერთის. ამიტომ ეს თვისებები, ონტოლოგიური თვისებები არის ერთდროულად საშუალებაც, მაგრამ მიზანიც, იმიტომ რომ საღვთო თვისებებია. როგორ შევინარჩუნოთ ყუდროება ცხოვრების ხმაურია რითში და ადამიანებთან ურთიერთობაში? მე სხვა უფრო ეფექტური საშუალება გარდა გონებისმიერი ლოცვისა არ მეგულება. მე მაქვს პატარა გამოცდილება, ეკლესიაში ვარ 1999 წლიდან. 1999 წელს უკვე ვიყავი სტუდენტი სასულიერო აკადემიის, 94-ში დავამთავრე. მე გარკვეული მიზეზების გამო 5 წელი ისევე ერში ვიყავი. 98 წელს ხელი დამასხეს. 24 წელი ხდება ესე. ანუ ვერ ვიტყვი, რომ დიდი გამოცდილებაა ეს. ასაკი დიდი მაქვს უფრო. გვიან მოხდა ყველაფერი, გვიან გავქრისტიანდი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს პატარა გამოცდილება მეუბნება, რომ არაფერი არ გიშველის შინაგანი მყუდროების თვალსაზრისით, ემოციების მოთოკვის თვალსაზრისით, რაციონალური აზროვნების სწორად გამოყენების თვალსაზრისით, შფოთის არარსებობის თვალსაზრისით, ღმერთზე მინდობის თვალსაზრისით, მადლის შენარჩუნების თვალსაზრისით, არაფერი არ გიშველის გარდა შინაგანი გონებისმიერი ლოცვის. მე ესე ვხედავ. შეიძლება ვიღაცას სხვას კონდეს სხვა გამოცდილება, მაგრამ მე კი. ხანდახან ვფიქრდები ხოლმე, რომ აი ხეხო თავის მეყოფით განისჭება და ჩვენც ადამიანებმა რაღაცა აი დიდი მიზნები უნდა დავისახოთ ხანდახან, აი რაღაც გლობალურ ნაკოფებზე ვიფიქროთ რა, მაგრამ მე რომ ვფიქრდები, აი ძა რაღაც ამპარტამენტური აზრებია თითქოს, რომ აი საკუთარ სულს ვერ შველი და სხვას როგორ უნდა გუშველოთ და მე რომ კონცენტრირდები საკუთარ თავზე. მაგრამ მე საკუთარი სულის ცხონება ძალიან ეგოისტური მეჩვენება და ანუ ერთი ძალიან ამპარტამენტური მეჩვენება, მეორე ძალიან ეგოისტური. შემოგეულა, საკუთარი სულის გადარჩენა არ არის ეგოიზმი. საკუთარ სულს ვერ გადაერჩენ თუ მოყვასი არ გიყვარს. საკუთარ სულს ვერ გადაერჩენ თუ შენ ვალდებულებებს არ აღასრულებს სოციუმში. მონასტერში საკუთარ სულს ვერ გადაერჩენ თუ მთელი საზმო არ გიყვარს და მონასტერი არ გიყვარს, წინამძღვარი არ გიყვარს და რა ვიცი, ეკლესია არ გიყვარს. ესე იგი, ოჯახის ქმარი ან ოჯახის შვილი და ან სამსახურის თანამშრომელი ვერ გადაერჩენ საკუთარ თავს თუ მოყვასი არ გიყვარს, მეუღლე არ გიყვარს. რას ნიშნავს მოყვასის სიყვარული, ხო? ნიშნავს, რომ ემსახურებოდე. საკუთარ თავს ვერ გადაერჩენ თუ სამშობლო არ გიყვარს, იმიტომ რომ თუ შენ დესტრუქციული ხარ ქვეყანაში, ეს რას ნიშნავს? იცი, რომ შენს გარშემო ის აფიჭებ ყველაფერს და სხვა რომ ამდგილას გაივლის, გული აერევა, ან შეეშინდება, ან დაბყოლდება, ან კისერს მოიტეხავს. გესმის? აი მაგალითად წარმოგიდგინეთ, ბრევში ყავს, აქ არის ისა, ჩვენი კაპიტანი ბოინგის. არ არის? დაფრინავს საში ახ. წარმოედგინე ახლა რა, ეს რო ესე იგი საკუთარ მოვალებას არასწორად ასრულებდეს. ხო ჩამოყარა ეს ხალხი იქედან, გაცო. ან წარმოედგინე. ან მაგალითად ესა
ადამიანი, რომელიც ან ქირურგია, ან პოლიციელია, ან ელემენტარული თქვათ მაგალითად ლიანდაგების შემოწმებელია და უგულოთ აკეთებს. დიდი ქრისტიანი ისე ლოცულობს, რომ ლიანდაგზე ვერ შეამჩნია ბზარი. აი ისე ლოცულობდა, რომ ბზარი ვერ შეამჩნია და მოხდა ავარია, ხალხი დაიღუპა. ეს კაი ქრისტიანი ხო არ არის? ანუ საკუთარ სულზე ზრუნვა ნიშნავს, ნახეთ რა საოცარი რაღაცაა. ქრისტიანობა არ იძლევა საშუალებას, გიყვარდეს ღმერთი ისე, რომ ადამიანი არ გიყვარდეს. ამავე დროს ქრისტიანობა არ იძლევა საშუალებას, გიყვარდეს ადამიანი ისე, რომ ღმერთი არ გიყვარდეს. იმიტომ რომ იესო ქრისტე ღმერთიც არის და ადამიანიც ერთდროულად. შენ რომ ამბობ მე ვარ ქრისტიანი, ესე იგი შენ ამით განაცხადს აკეთებ, რომ მე მინდა რომ მიყვარდეს და მე ვსწავლობ რომ მიყვარდეს იესო ქრისტე, მაგრამ იესო ქრისტე არის ღმერთიც და ადამიანიც. ამიტომ როდესაც საკუთარი სულის გადარჩენაზე ვსაუბრობთ, ეს ნიშნავს, რომ საკუთარი სული ღმერთს გაუხსნა. მაგრამ ღმერთი ადამიანიც არის და ქრისტე პირდაპირ გეუბნება, რომ თუ მოყვას ის ტკივილი არ გეტკინა, თუ მოყვას ის ტკივილს არ თანაელმე, თქვათ შიოდა, წყუროდა, თქვათ პატიმრობაში იყო, ავად იყო, ხო? ამის შენ ქრისტე უარყავი. გესმით როგორ არის? ამიტომ ეგოიზმი ქრისტიანობაში, თუ ის ნამდვილი ქრისტიანობა წესით არ არსებობს. ასე რომ რა ვიცი, მე არ არის პრობლემა არ არსებობს. პრობლემა არსებობს ადამიანმა არ იცის როგორ შეათავსოს სულიერი ცხოვრება პასუხისგებლობასთან. მაგალითისათვის მონასტერშიც, აი წარმოგიდგენთ საუკეთესო მონასტერი, ეს როგორ გგონია რომ დამღალა ამ ცხოვრებამ რა, იმას მომსახური, ამას მომსახური, იმას გაუღია, წავალ მონასტერში. ეხლა რა გონია, მონასტერში დადგება, სკნილს დაიჭერს და მომსახურებიან. მონასტერში ემსახურები სხვებს, აკეთებ სხვების საკეთებელს. გესმით? სხვის სისუსტეს, სხვის უძლურებას თანაშეეწევი, ითმენ ყველაფერს. გესმით? მონასტერში პირადი ცხოვრება საერთოდ არ აქვს. და პირადი ცხოვრება გაქვს მაშინ, როდესაც დაღლილი მორჩილებიდან და საზოგადო ღვთისმსახურებიდან შედიხარ შენს კელიაში, ისიც არა 12 და სრული 8 საათი. სად არის ამდენი? შეიძლება რაღაც 6 საათი შეხვიდე კელიაში და დაღლილი და იქიდან გამოყოფ დროს ცოტა დასაძინებლად და ცოტა ლოცვისათვის. გესმით? მონასტერშიც კი არ არის იმის კომფორტი, რომ ეგოისტურად იცხოვრო და ერში როგორ უნდა იცხოვრო ეგოისტურად, როცა ამდენი ვალდებულებები გქოს. ამიტომ უნდა ვისწავლოთ, ეს არის აქ არის სიბძნე ზუსტად, როგორ შევათავსოთ სულიერი და მიწიერი და თვითონ ჩვენი არსებობა. სხეული ხო გაქვს, ხო? შენ რო კბილებს იხეხავ, სულს შენ სულს ავნებ ხოლმე ამით? ამ დროს რო არ სულიერ საქმეს ხო არ აკეთებ, კბილებს იხეხავ. ასე ანუ შეიძლება შეთავსება. როგორ გავარჩიოთ ლოცვის დროს ხიბში ხომ არ ვართ? თითქმის ყოველი ლოცვის დროს გლოვის მდგომარეობაში ვარ, ძალიან ბევრს ვტირი. ხო, საერთოდ გარანტია, არანაირი გარეგნული ატრიბუტიკა არ არის გარანტია, რომ ხიბში არ ახარ. ეს გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი ტიროდეს, იმიტომ რომ საკუთარი და ეცოდება. ან სენტიმენტალური გზნობები აქვს მოძალებული. არ გინახიათ, რომ სერიალს უყურებენ და ტირიან. მე რას დავბერდი? უფრო ადრე ხო ამბობ ხოლმე, რაღაც მოუხუცდი ტყოდენ ხოლმე ადამიანები, რაღაც სენტიმენტალური გახდი, ყველაფერზე მეტირება. დღეს დამემართა კიდე, კი არავინ ხედავდა სირცხვილი. დოსტოევსკის რაღაცას ვკითხულობდი და ცრემლები, მეთქი რა მომდის კაცო, რეტა ლოცუჟოს ტიროდე ასე. თუ გადავიდა კინაღამ, დოსტოევსკის კითხულობ და ცრემლები მომაწვა, რომ ეს შვები. ხო, აბა რა არის ახლა ეს? ეს ხო არ არის? არა, ცუდი კი არ არის, რომ ცოტა გული ამიჩვილდა, ამაში კი არ არის ცუდი, მაგრამ ლოცვასთან ამას არანაირი კავშირი არა, კარც ხიბლთან თუ მეგონა, აი კითხულობა რაღაცა ცრემლი მომადგა სენტიმენტალური გზნობები ლოცვის დროს. აი რა სულიერი ვარ. ეს უკვე ხიბლის წყაროა, რა თქმა უნდა. გლოვარება ზოგადად ლოცვა, აბა გლოვარების გარეშე როგორ არის? იმიტომ რომ აი მაგალითად. უფალს მოუხმობ და გული არიხსნება. ეს პრობლემა ხო არის?
ხო და გესმით პრობლემა რა მე აქ მე არათუ ვლოცულობ არამედ იმიტომ არსებობ რომ ქრისტე ვიპოვო სხვა ჩემ ცხოვრებას აბა ისთვის დავიბადე თუ ქრისტე ვერ ვიპოვე და ვერ მიპოვია გესმის და არა მაქვს საგულო გლოვარებისათვის საქმე როგორ არა მაქვს ესე დღეში ვარ გესმის ეს მიზეზია უ კონკრეტული ცოდვა შეიძლება გაგახსენდეს და ძალიან გეტკინოს შეგაწუხოს ამან შეიძლება გაგახსენდეს თქვათ ადამიანები რომლებიც უღმერთო ცხოვრობენ და ძალიან გეტკინოს თქვათ ხო ეს ეხლა და შეიძლება წარმოედგინო რომ გაგახსენდეს რომ რა წარმოდგენა უნდა გაგახსენდეს რომ ღმერთი აი გალაქტიკები შემოქმედი მოვიდა შენ თვალწინ ესე იდგა ვცემეთ ვაფურთხეთ რა ვიცი უფრო წარმოედგინეთ რა ღმერთი რომელმაც აი ეს დიადი სამყარო შექმნა და ადამიანად დგას და სიმდაბლით და მორჩილებით გველა ნუ შეიძლება ეს რომ წარმოვიდგინოთ მართლა გული გაგვისკდება გლოვარებისაგან ხო გააჩნი ამიტომ უნდა შეხედო რის გამო გლოვარებ შენი მომენტში და საერთოდ ხიბლი არის დესტრუქციული ხიბლი ეს პირველი დაყოფი რაც იქნება იქნება საბოლოო ჯამში ის რომ დროთა განმავლობაში მოგეძალება სასწარკვეთილება დეპრესია, მოწყენილობა, გაგიქრება სიხარული და ადამიანებთან ურთიერთობებში გახდები დესტრუქციული. აგრესიული, მომთხოვნი, ესე იგი და აი ეს ისტერიული ადამიანებთან ურთიერთობებში. თავის მოკლე სურვილები წამოჩნდება მერე და აი ესე შემდეგ. რამდენჯერმე ახსენეთ თქვენ საუბარში და დღესაც რომ ჩვენამდე არ მოღწეულა გრიგოლ ხანძთელის შემოქმედება რაც აუცილებლად ექნებოდა და ანუ არ ვიცნობ გრიგოლ ხანძთელის ღვთისმეტყველება მის ცხოვრებაში აღწერილი რომ მან საგალობლები დაწერა ძალიან ბევრი მაგრამ აბა შემოქმედებს ინდივიდუალურ მხარეს არ ვიცნობ მაგრამ ვიცით რომ ის იყო ფრიად განათლებული რაც აღნიშნულია მის ცხოვრებაში და მის ფილოსოფიურ განათლებას არის გამოყენებული ყურადღება და იმაზეც რომ მან ამოარჩია ფილოსოფიური ცოდნიდან ის რაც მას როგორც ქრისტიანს სჭირდებოდა და რას გვეტყვით ამის შესახებ იმიტომ რომ ეს ძალიან ის თქვათ დღესდღეობითაც ძალიან ის აქტუალური საკითხია მაგალითად მსმენია თანატოლებისგან რომ მას შემდეგ რაც დაიწყეს ფილოსოფიის გაცნობა შემდეგ გახდნენ ათეისტები. ნაწილი ადამიანების პირიქით არის ფილოსოფიით მიდის ქრისტეს შემეცნებამდე და ფილოსოფიური შემეცნების აი ამ გრიგოლ ხანძთელის აუგზაზე რას გვეტყოდით? ვერაფერს ვერ გეტყვი გარდა იმისა რაც აგიოგრაფიაში წერია და აგიოგრაფიაში ფაქტიურად ამის გარდა რაც თქვი არაფერი არ წერია ის მას ჰქონდა სიბძნე რაც საჭირო იყო დაეტოვა და რაც არ იყო საჭირო არ დაეტოვა ადამიანი რომელიც ფილოსოფიის კითხვით ხდება ათეისტი ეს არის ნუ სერიოზული პრობლემა ამ ადამიანისა იმიტომ რომ ფილოსოფიური ჯესეთ ფილოსოფიების უდიდესი უმრავლესობა რაღაცნაირი ფორმით მორწმუნეები იყვნენ და რა ვიცი აბა ფილოსოფიის კითხვით ეგრე შეიძლება აი მაგალითად ტოლსტოიმ წაიკითხა ბულგაკოვის დოგმატური ღვთისმეტყველება და შემდეგ დაწერა რომანი აღდგომა სადაც დასცინის ქრისტიანულ ღვთისმეტყველებას მიხვდით ხო ანუ ქრისტიანულ დოგმატიკას კითხულობს ტოლსტოი და მერე წერს რომანს აღდგომა, სადაც დასცინის ქრისტიანობას. ანუ ადამიანები ხედავდნენ ქრისტეს და გამძუნვარდნენ და ჯვარსაც უყვიროდნენ. ხო და ამიტომ ესე იგი ქრისტეს დანახვა როგორ ხდება? ეს არის საიდუმლოება. წმენა როდის იწყება, როცა ადამიანი ქრისტეს ღმერთობას ხედავს შიგნით გულისმიერად, რომელიც რელიგიური და თეოლოგიური თეოლოგიური განათლების მქონე ადამიანისათვის და რელიგიური ადამიანისათვის ქრისტეს ღმერთობა არის საცდური და სისულელე. გახსოვთ პავლე მოციქულის სიტყვები. საცდურია და სისულელია. გამაბრკოლებელია. აი ეს არის და ესმის არიან ადამიანები რომლებიც
ინტელექტუალურ შემეცნებას უფრო მაღალ დონეზე აყენებენ ვიდრე ესე იგი, ну აი ათეიზმი, ათეიზმი ხო ეს არის სოფხედელობა, რომელიც ადამიანის თავისუფალი არჩევანია, მეტყვი, ხო, ხო, არ შეიძლება რომ ადამიანი მიხვდეს, რომ ღმერთი არ არის. ხო ვიცით ეს, ეს როგორი რაღაცა, ეს არის ორჯელორი 4-ია. ორჯელორი 4-ია. ჯერ ერთი უახლოეს ვარსკვლავამდე, უახლოესი ვარსკვლავი, უახლოესი. რომელიც არის 4 სინათლის წილის მანძილზე, ამაზე ხშირად ვამბობთ ხოლმე, ეს სინათლე რო აანთო, უახლოეს ვარსკვლავამდე 4 წელიწადში მივა. თანამედროვე სარაკეტო საშუალებებით იქამდე რო ჩახვიდა, სადღაც 200,000 წელი გჭირდება. 200 თუ 300,000 წელი გჭირდება თანამედროვე რაკეტული სიჩქარით რო მიხვიდე ესე იგი ვარსკვლავამდე. და რაც არ უნდა სუპერ შესაძლებლობები გაჩნდეს ტექნიკური სამყაროს შემეცნებისა, ესე იგი 99 მილიარდი სინათლის წლის დიამეტრის იქით გახედვარი შეუძლებელი. იქ არის რამე, არ არის რამე, თუ არის რა არის, ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ სამყარო ფართოვდება უფრო სწრაფად, სივრცე ფართოვდება უფრო სწრაფად ვიდრე სინათლის სიჩქარე. ამიტომ შეუძლებელია იქიდან ინფორმაციის მიღება. ის უფრო სწრაფად ქშორდება ვიდრე სინათლე მოდის. ამიტომ იმის იქით რა გამოსხივებას არსებობს, იქ არასოდეს აქარ მოაღწევს. ხვდებით ხო? აი, თქვა მე ვდგავარ, მე ვარ აქ. და ეს არის 99,000 სინათლის წლის იქით უკვე, ამ დიამეტრის იქით არის. რა თქმა უნდა ეს ასხივებს. და არასოდეს არ ჩამოვა ჩემამდე აქ. არასოდეს არ ჩამოვა, იმიტომ რომ უფრო სწრაფად მიდის იქ, ვიდრე სინათლის სისწრაფე არის. ეს მთლიანად ეს სივრცე იზრდება დიდი აფეთქების მერე. ანუ ისე თქვა მინდა რომ სამყაროში უკვე თანამედროვე მეცნიერული მონაცემებით არის ადგილები, რომელსაც ადამიანი ვერასოდეს ვერ გაიგებს იქ რა არის. და ამისთანა მაგალითებს მოყოლა უამრავი შემელია და ამოს ვიღაცა მოდის თავი აქვს უამხელა. ერთი მტკაველი ასე, ერთი მტკაველი ასე და ამოს ღმერთი არ არის, ნუ სასაცილო არ არის ახლა ეს. ხო და ნუ აი ადამიანს ეს ანუ ათეიზმი ეს არის ადამიანის მდგომარეობა, როცა ის დეკლარირებულად ფაქტობრივად ამბობს რომ ღმერთი არ მინდა რომ იყოს. თქვენ გონიათ თქვენ გინათ რომ ღმერთი იყოს? თქვენ დარწმუნებული ხართ რომ გინათ ღმერთი იყოს? თქვენ ხო იცით რომ გარდაიცვლებით პასუხს აგებ? ეხლა თქვენ ჩემ მეს გულისხმობ. რომ გარდაიცვლებით ჩვენ პასუხს ვაგებთ. ჩვენი გულის მდგომარეობაზე და არა მარტო საქმეებზე. და ადრე გითხარით ერთ-ერთი ღვთისმეტყველი ამბობს. ეხლა უცებ აქ მონიტორი რო გავაკეთოთ. და ავიღოთ რაღაც ხელსაწყო. ვის დავადო გულზე? ოღონდ რაც გულში გაქვს, ყველაფერი დაიწერება აქა. ვინ იტყვის თანხმობას? ო, და მარა ღმერთი ხო ხედავს? გესმის და აბა რა რატო წერია ბიბლიაში საშინელებაო ცოცხალი ღმერთის ხელში ჩავარდნა. საშინელება. და ჩვენ ღვთის მტრები ვართო, პავლე მოციქული რატო ამბობს? ა ქრისტემ ხო გვიხსნა? კი. ქრისტემ გვიხსნა, მარა ეს თავისუფალი აქტი უნდა იყოს ჩემი მხრიდან. და თუ ქრისტეს არ ვიღებ, როგორ არ ვიღებ? და რაში იღებ? ქრისტემ თქვა ისწავლეთ ჩემ გვამ შვიდ ვარდამ დაბალ გულითა. არც შვიდი ვარ და არც დაბალი. და მაშინ რა გამოდის? ქრისტეს არ ვიღებ სინამდვილეში. ანუ რისი თქმა მინდა რომ ღმერთის არსებობა ჩვენ ვფიქრობთ ჩვენ გვაწყობს? ჩვენ ათეისტები ხშირ შემთხვევაში ჩვენზე უფრო მაგარი ვაშკაცები გამოდია. არ არის ღმერთი იძახის. რა თქმა უნდა სირაქლემეს პოზიციაში ახლა ის. ის ვაინც ვქნათ რომ კი გწამს არის, მაგრამ ვაი შემიწყალე უფალო. ამიტომ არის იესურ არის მხსნელი და ბოლოს ნახეთ რა მოყვება ლოცვა შემიწყალე. შემიწყალე, რისგან შემიწყალე? იმისგან კი არ შემიწყალე რომ ადამის გენეტიკური დაზიანებული ბუნება მაქვს. მაგისგან კი არა. ეს არის იესო მხსნელი, მიხსენ ამ ჩემი ბუნებისგან. შემიწყალე არის ის აი ჩემ გულში. რაც არის და რისი გამოტანას მე მონიტორზე არ მინდა, აი მისგან შემიწმაპატიე იმე, მაპატ დამნაშავე ვარ. არა მარტო დაავადებული ბუნება მაქვს, არამედ დამნაშავე ვარ. იურიდიულადაც დამნაშავე ვარ. გესმის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სიბზნე არის ძალა და უნარი გონებისო. პატრიარქი ბზანებს. ლახოსი ამბობს სიბზნე არის აზრთა სისტემაო. კონკრეტულად რა არის სიბზნე? ავაზაკმა რითი იცნო ღმერთი.
ავაზაკმა ღმერთი როიცნო, ეს არის საიდუმლოება, როგორც თითოეულმა ჩვენგანმა. აი როგორ მიხვდით, რომ იესო ქრისტე ღმერთია? აბა მითხარით. აი მე ვარ მაგალითად რომელიმე სხვა რელიგიის წარმომადგენელი, აი მუსულმანი ვარ, ან იუდეველი ვარ, ან იეჰოვას მოწმე ვარ, მაგათაც არ წამთ იესო ქრისტეს ღმერთობა. ერთი თქვენგანმა მითხრათ, როგორ მიხვდეთ, რომ იესო ქრისტე ღმერთია და მას დაგიჯერებთ? აბა ამიხსენით. ა? არაფერიც არ აღდგა რაღაცო, თქვენ იგონებთ რაღაცებს. თამეთურად იეჰოვალი გეტყვის, კი აღდგა, მაგრამ ღმერთი არ არის. გაიხსენეთ რას ეუბნება პეტრეს? არა სისხლმა და ხორცმა, არამედ მამამ გამოგიცხადა. თქვენს გულზე თუ წამთ იესო ქრისტეს ღმერთობა, მამა შენახები. ეს საიდუმლოება, ამიტომ როგორ იცნო ავაზაკ, რა თქმა უნდა, მე ხა ავაზაკმა როგორ იცნო ამაზე რამდენიმე დაწერილა, ყველაფერს მოგიყვებით, რაც წამიკითხავს. მაგრამ ეს არ იქნება საკმარისი, გესმით, ამაშია საქმე. და რა არის სიბზნე? სიბზნე იესო ქრისტეა. სიბზნე არის ერთ-ერთი სახელი განკაცებული ღმერთის. ამიტომ სანამ ქრისტე ჩვენში არ იქნება, მანამდე ჩვენ სიბზნე არ გვექნება. პავლე იესოს მოციქულის ერთ-ერთ ეპიზოდში პავლე მოციქული ეუბნება რომის მართველ მავრიკიუს ესეთ სიტყვებს, რომ სანაოსნოდ ყოფილ ხართო? მავრიკიუს ეუბნება არეუბნება, ვარ ნამყოფიო. და წარმოიდგინეთ, რომ თქვენს წინ არისო უკიდე განოგზაო. მეც სახარებას კითხულო? არა, ეპიზოდში. სადა? ერთ-ერთი ფილმი. აა, გული გამისკდა, ბიჭო, რა წაიკითხამეთ ესეთი? მე ამდენი კითხულობდა, ვერ ნახე. პავლე ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ წარმოიდგინეთ, რომ თქვენს წინ უკიდე განო სხვა არისო. როცა დაიხრებითო, ხელითო წყალს ამოიღებთო, მაგრამ შეიძლება ეს წყალი ხელიდან გაგისხდეთო. თქვენი აზრით, მამაო, პავლე რა იგულის ხმა? აი ბოლო წინადადებაში სწორედ ეს წყალი არის სიცოცხლის ნიშანი. მე ვფიქრობ, იგულის ხმა, რაც სიმონ ახალი ღვთისმეტყველმა იგულის ხმა, სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს ესე, ხედავ ღვთაებრივ ნათელს, მოვკიდებ ხელს და ხელიდან მისკლდება ეს ნათელი და მას ვერ ვიკავებ. ანუ ღმერთის ძიება პრაქტიკაში ესე ვლინდება. ცდილობ იესო, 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 ცდილობ, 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 ცოტა თითქოს, თითქოს და უცებ წავიდა ისევ. თითქოს, აი როგორც ემაოსის გზაზე რომ მიდია ლუკა და კლეოპა. როგორც იქნა დაინახეს, ესე იგი, გული განხურებული აქვს, როცა უფალი ესაუბრება, რაღაცა რაღაცა ხდება და დაინახეს და უცებ გაქრა ისევ. გესმით? აი ეს, ანუ ეს არის მუდმივი უფლის ძიების პროცესი, რომელიც მუდამ აღგზრავს, რომ კიდე და კიდევ მოუმატო ამ ძიებას. თქვენი აზრით, პავლე მოციქული ქრისტიანებს იმიტომ დევნიდა, რომ ის ქრისტეს ვერ ცნობდა თუ სხვა მის? ვერ ცნობდა. ვერ ცნობდა, მაგრამ იყო გულწრფელი ადამიანი. იცი რა, მას როგორ გითხრა, მას ის არ შეხვედრია ქრისტეს. წესიერად არც გაუგია რა არის ესა. უბრალოდ იყო, ესე იგი, გაზდილი გამალიელის მიერ, იყო გამალიელი, იყო ძალიან პატიოსანი ადამიანი, პავლე იყო ძალიან პატიოსანი ადამიანი, მაგრამ გულმხურვალე მამაპაპის ჯულისა და იცოდა, რომ რაღაც სექტაა და არ იცოდა, არესმოდა მას. გესმის? და ნუ მე ქიცდე იცნოდა. რას გვირჩევდით იმათ, ვინც ვიცით, რომ ღმერთი არის მიუწვდომელი, თან ცოცხალი. წმენის გაცთა მხოლოდ ერთხელ გქონდა და იყო დიდი ხნის წინ. ეხლა არ ვცხოვრობ ეკლესიურად. წმენის გაცთა გქონდა თუ იმას ნიშნავს, რომ იცი, რომ ღმერთი არის, მაშინ იცხოვრე გონივრულად. ვიცოდე ღმერთი არის და ვიცხოვრო თითქოს არ არის, ეს ხო გონივრულობასგან შორს არის. ეს არის ჩემი აზრი. გესმის? იმიტომ რომ ადამიანები როგორ ცხოვრობთ, რომ მიზნები გვაქვს, გეგმები გვაქვს, სხეულს ვეფოფინებით, ვაჭმევთ, ვასმევთ, უვლით, როცა ავად გახდება, ექიმთან მიყვავს სხეული, ხო? ვაბედნიერებთ სხეულს. თქვენ სხეულს ვერ გადაარჩენთ. თქვენი სხეული მოკვდება აუცილებლად. ეს დადგება, ეს წამი დადგება აუცილებლად და თან არიცით როდის. ეს შეიძლება იყოს 100 წლის მერე და შეიძლება ამ საღამოს. და ის რომ ღმერთი არის ეგ თუ იცი? და ცხოვრების მიზანი არის სხეული დიდხანს ამყოფო? ის მაინც მოკვდება, ვერ გადაარჩენ.
ამიტომ თუ მე ვიცი რომ ღმერთი არის, ერთხელ თუ შეეხო ჩემსგულს, არცეთი წამედო რა უნდა დაკარგო. ეს არის რაციონალური მიდგომა. ქრისტიანები ვარ ძალიან რაციონალურები. ძალიან. ჩვენ ძალიან პრაგმატული ხალხი ვართ. ჩვენ ღმერთს იმიტომ ვეძებთ და რელიგიურად იმიტომ ვცხოვრობთ, რომ ვიცით რომ ის არის. აი როცა ადამიანმა არ იცის, ეგ სხვა არის და ხო იცი და მაშინ გონირულად უნდა იცხოვრო. აი ეს მეცოდება ეს კითხები, მაგრამ რა გავაკეთო? რა არის სულიერი ცხოვრება? ღმერთი არის სული, ქრისტე ამბობს. ან ამბავე დროს, ჩემი სიტყვები სულია, ქრისტე ამბობს. ამ შემთხვევაში სული ამ სულ სხვადასხვა დატვირთვა აქვს. სული არის მაგალითად ანგელოზი, ბუნება, სული არის მაგალითად ადამიანის ბუნების ნაწილი. სული არის ამავე დროს ქარი, რო ქრის ესეც სულად იწოდება. ესე რო უბერავ, ესეც სული შეუბერავ. ეს ხო, ეს ამავე დროს სული არის ასევე სიცოცხლე, ეს ამასაც ნიშნავს. და სული არის ტრანსცენდენტული ყოფიერება. და როცა წერია, რომ ღმერთი არის სული, ან როცა ქრისტე ამბობს, რომ ჩემი სიტყვები სულია, აქ მეანიშნებს ტრანსცენდენტულ ყოფიერებაზე და ტრანსცენდენტულ ენერგიებზე, საღვთო ენერგიებზე. სულიერი ცხოვრება არის ჩემი ღვთისხატობის და მსგავსების, რადგან ადამიანები ვართ. ცხოველი არც ღვთისხატია და არც მსგავსია, ჩვენ ვართ. ჩვენი ღვთისხატობისა და მსგავსობის რეალიზება ტრანსცენდენტულ ყოფიერებაში. სამყაროს მიღმიერი, რომელიც არის, ეს არის სულიერი ცხოვრება. რატომ აუგზალა გრიგო ხასთელმა აშოტ კურაპალატს იმ ცნობილ ქალთან, ცნობილი ქალთან ასნიშნა კავშირი? ამ კითხვას ხშირად გვისაუბრდა ქართულის მასწავლებელი და არასდროს გვცემდა პასუხს. რიტორიკულად თქვენი აზრი მაინტერესებს. ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, კაცო. აშოტ კურაპალატს ცოლი ყავდა, შვილები ყავდა. მაგრამ ჩვენი ოჯახის წევრმა მამიკომ სხვა ქალი მოიყვანოს. არ მესმის. ესე იგი, მოდი ახლა უფრო დავასერიოზულოთ ეს თემა. მამაკაცსა და ქალის ურთიერთობა, მათ შორის ინტიმური ურთიერთობა, ეს არ არის უბრალოდ ფიზიკური ურთიერთობა. აი მაგალითად, ოდესაც ვიღაცა კაცი ძალადობს ქალზე. ხო? არ მინდა ეს ტერმინები ვიხმარო, ესაც კარგად იცით რა არის ეს. სხვა ეს ხო საშნელ აღშფოთებას იწვევს. უფრო მეტ აღშფოთებას, ვიდრე იმ მამაკაცმა ეს ქალი გალახოს. აი სახეში წამოარტყას, ეს ნაკლები პრობლემა, ვიდრე რომ იძალადოს ისე. ხო სწორია? თუ რამეს მეშლება? რატომ? ამავე დროს თქვა ცოლმა უღალატა ქმარს, ნუ ამ პირიქით. და მე რეუბნება ის თავის მოღალატეუნება თავის მოკა. აი რამალ შემი შეეულია ხა დიდი ამბავე. გესმის, ამ დროს მეორე საშნელი ამბოხი აქვს. რა ხდება ამ დროს? ეს ურთიერთობა არის საიდუმლოება. იმიტომ რომ ადამიანები ვართ. ცხოველებში ეს ესე არ არის. იმიტომ რომ ცხოველი არის ცხოველი და ადამიანში ეს ამ ტიპის ურთიერთობა არის საიდუმლოება. ანუ რას ნიშნავს საიდუმლოება? ღვთის თვალია ამ დროს ადამიანზე. ღმერთის განგებულება ამ დროს ადამიანზე. და ადამიანში ამ დროს არ ხდება კონსტრუქციული აღშენებლობა სულიერი, თუ აქ სიყვარული და ოჯახია, ან დესტრუქციული. გესმით, დესტრუქციული. ამიტომ ეს არის საიდუმლოება და მისი ესე ხელწამოსაკრავად ესე ყოფნა, ესე მიდგომა არაფრით არ შეიძლება, არაფრით. ეს იმდენა დიდი საიდუმლოება, რომ ბოლომდე ვერც კი განიმარტება ეს რას ნიშნავს. მაგრამ ყველაზე მარტივად ადამიანი აღმას იგებს, როცა საკუთარ ტყავზე, აი მეტო გითხარი, დედიკო და მამიკო და მეზობელი მეთქი როჩევას მისცემს უცხო ქალი, რატომ მოიყვანე, როგორც დოსტოევსკი ამბობდა, ესა დოჩანაშვილი ამბობდა, ეგ ლახა ქალი, რატომ მოიყვანე. გესმით? იმიტომ რომ საკუთარ ტყავზე როგორც კი განესტი, იმцамსე აღშფოთდები, მაგრამ გესმით, ხა ისტორიაში გადაკარკული რაღაც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ძევს ადამიანის შექმნის ონტოლოგიაში, არსში.
ადამიანი ხო ღვთის ხატი და მსგავსი არსება. ღვთის ხატობა და მსგავსება განკუთვნილია მამაკაცისა და დედაკაცის ერთობაზე. აი ესეა ნათქვამი უფრო სწორედ. მამაკაცსა და დედაკაცსაც შექმნათ ღვთის ხატად და ღვთის ხატად, რაც გულისხმობს მამაკაცსა და დედაკაცსაც. გესმით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო და ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს ურთიერთობა სიმბოლური სახეა ღმერთის ადამიანთან ურთიერთობისა, ეკლესიის ღმერთთან ურთიერთობისა, როგორც ქებათა ქებათაშია სოლომონის. ამიტომ ნებისმიერი საღვთო ნების მიღმიერი ურთიერთობა მამაკაცსა დედაკაცის არის დამანგრეველი და დესტრუქციული ადამიანისათვის. და რადგან ესენი იყვნენ მეფე დედოფალი, ეს ოჯახი, ხო? ბუნებრივია, ამიტომ ეს იქნებოდა დესტრუქციული მთელი სახელმწიფოსათვის. სხვათა შორის როსტომ ხანის პერიოდში ხდებოდა ეს, როცა როსტომ ხანი სამწუხაროდ ესე იგი არამარტო ირანის ჩანერგილი იყო და არამარტო ის იმდენად ისლამს კი არ ქადაგებდა. თვითონ იყო მუსულმანი და პირიქით მისი დედოფალი იმ შვიდობიდან გამომდინარე არისო ირანთან ომი. იმ შვიდობიდან გამომდინარე უამრავ ტაძრებს აშენებდა. მისი პირადი ცხოვრება იყო უზნეო, როგორც რელიგიურად, ისე ზნეობრივად, და აი ეს უზნეო ცხოვრება მკვიდრდებოდა ნელა მთელ საზოგადოებაში, ჯერ უმაღლეს ფენაში და მერე უბრალო ხალხში. როსტომ ხანის დროს მაზიარებელ ადამიანებს დასცინოდნენ და გავრცელებული იყო სხვადასხვა ზნეობრივი გადახრები. იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორი არის უმაღლესი ხელისუფალი. მეფე იქნება ეს თუ სასულიერო პირი იქნება. ამიტომ გრიგოლ ხანძთელი აბსოლუტურად სწორად მოიქცა. ის იმ მომენტში საქართველოს რამდენი მრუშ დედაკაცი არსებობდა მაშინ საქართველოში და რამდენი ადამიანი ღალატობდა ცოლს. ვის მიუვარდა გრიგოლ ხანძთელი? მეფეს მიუვარდა. იმიტომ რომ ეს მისი პირადი საქმე არ იყო. გესმით? მან დაიწყო რღვევა სახელმწიფოსი, საკუთარი ოჯახის რღვევით მან დაიწყო სახელმწიფოს რღვევა. აი ეს არის მიზეზი. ნუ დავიშალოთ სამწუხაროდ.